განვითარებას ხელს და ამ მიზნით სწორედ ამ წლის განმავლობაში სოფთვანი გეგმავს რამდენიმე ვორკშოპს, უფასო ვორკშოპს, ხოლო შემდეგი წლიდან უკვე შემოგთავაზებთ სხვადასხვა სახის უფრო ვრცელ და გრძელვადიან ტრენინგებსაც, რომელზეც ინფორმაციას აუცილებლად დავდებთ ჩვენს Facebook გვერდზე. Ეხლა რა ტიპის ვორკშოპებს გთავაზობთ წლევანდელი წლის განმავლობაში? Პირველი ეს იქნება დევთული ტესტირებისთვის. Ეს არის ხელსაწყო, რომელიც აქტიურად გამოიყენება ვების ტესტირებისთვის და მოიცავს ასევე შეხვედრა პრაქტიკულ მაგალითებსაც და პრაქტიკულად შეძლებთ რომ გამოიყენოთ დევთული სხვადასხვა кейსების შემთხვევაში. ასევე შემოგთავაზებთ ვორკშოპს, რომელიც შეეხება ტესტ кейსების შესწავლას და დაწერის ტექნიკებს, როგორ უნდა შევქმნათ ტესტ кейსები ტესტირებისთვის და ასევე როგორ უნდა დავგეგმოთ ტესტირება კონკრეტული task-ის ან user story-ის წრილში და როგორ უნდა მივხვდეთ ამ პროცესში, რომ უკვე უნდა შევწყვიტოთ ტესტირება. ასევე შემოგთავაზებთ ვორკშოპს, რომელიც შეეხება ICTQB-ის foundation levels და ამ ვორკშოპზე განიხილება თუ რა მასალა შედის სილაბუსში, მნიშვნელოვანი საკითხები გაირჩევა ამ შეხვედრაზე ამ სილაბუსიდან და ასევე როგორ უნდა მოვემზადოთ ICTQB-ის გამოცდისთვის და სად შეგვიძლია გამოცდის ჩაბარება. ხოლო ამ შეხვედრების სერია სწორედ დავიწყებთ ჩვენი დღევანდელი შეხვედრით, რომელიც შეეხება SQL-ს და იმ ბრძანებების განხილვას მოიცავს, რომელიც ტესტერს ჭირდება ტესტირების პროცესში და ჩვენ დღევანდელ შეხვედრას ჩაატარებს გიორგი აბაშიძე, რომელიც 2003 წლიდან არის development-ში და ეხლა მუშაობს Alta Software-ში წამყვანი დეველოპერის პოზიციაზე. გიორგი, მადლობა, რომ დღევანდელ დღეს შენ გვიზიარებ შენს ცოდნასა და გამოცდილებას და მზადხარო რომ ჩაგვიტარო ეს workshop. პირიქით, თქვენ მადლობა რომ მენდეთ და მომეცით საშუალება, რომ ასე ვთქვათ, რაღაცა გავაზიარო ამ თემასთან დაკავშირებით. კარგით, ანუ დამსწრე საზოგადოებას კიდე ერთხელ მივესალმები და მადლობას გიხდით, რომ დაინტერესდით ამ საკითხებით. და ჩათვალეთ მნიშვნელოვნად, რომ დღეს ჩვენს ტრენინგს დასწრებოდით. Ну, თავს აღარ გაგაცნობთ, იმიტომ რომ პრაქტიკულად ანანომ წარმოადგენა. ძირითადად, ну, ჩემი საქმიანობა development-ია დღემდე და ესე ვთქვათ, 1-2 წელი არის, რაც SQL-ის ტრენინგებსაც ვატარებ, რომ ანუ ესე ვთქვათ, გარკვეული პრაქტიკული ცოდნა გავაზიარო. რაც შეეხება ტესტირების მიმართულებას, ამაზეც ძალიან მოხარული ვარ, რომ ამდენი ადამიანი ესე ვთქვათ, ცდილობს ამ სფეროში თავის განვითარებას, რა ძალიან მნიშვნელოვანი პროფესია არის, არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში და მოთხოვნაც ანუ არანაკლებია ვიდრე დეველოპერების, რა, ასე რომ ძალიან პერსპექტიულია და ანუ გირჩევთ, რომ ნამდვილად ესე ვთქვათ, მოეკიდოთ ამას ეს გრძელვადიანად და გაყვეთ ბოლომდე, ну, რა თქმა უნდა, ვისაც მოსწონს და დააინტერესებს, რომ გაყვეს ბოლომდე. Რაც შეეხება დღევანდელ ტრენინგს, ну, SQL-ის საბაზისო, ესე ვთქვათ, საბაზისო ელემენტებს გავეცნობით, ანუ საბაზისო მოქმედებებს, ანუ რა არის მთლიანად, ანუ რას წარმოადგენს SQL-ი და ესე ვთქვათ, მარტივად, მარტივი რაღაცა ბრძანებების საშუალებით როგორ შეგვიძლია მონაცემებზე манипулиრება ამ ენის, ესე ვთქვათ, დახმარებით. Ну, პირველ რიგში ვიტყვი, რომ ეს SQL-ი ზოგადად, ანუ თავიდან, ესე ვთქვათ, გარკვეულად ქაღალდზე იქნა შემუშავებული, ფაქტურად მონაცემების სტრუქტურების შექმნის და მათზე ზემოქმედების ენა, მაგრამ იყო თავიდან შემუშავებული როგორც სტანდარტი, რა, როგორც ამერიკული სტანდარტების ასოციაციის, ასევე საერთაშორისო ISO ასოციაციის მიერ, რა. შემდეგ უკვე, როდესაც ეს ქაღალდი და ეფუძნებოდა გარკვეულ მათემატიკურ დისციპლინებს, რა, მათ შორის გარკვეულ გამოყენებითი მათემატიკის დისციპლინებზე დაფუძნებით მოხდა მისი შემუშავება. შემდეგ უკვე არაერთმა კომპანიამ
practiculat, să zic, muahtina misi, materializeva, tu șeleva, se zic, asupra programului uzmă opis sahit. Da, nu, isin pela me sabazi sot es, să zic, es teoriuli masala, i resta muahtines misi implementația, upe programulat, da. Tumca mati ziritadi baza, radganac e standard, ia SQL, quella companiisma, ce iz Microsoft, iz Oracle, da ase shemdeg, svadaspa companie, bis mie realizebuli SQL-is. Tehnologia, practiculat, ძალიან წააგავს ერთმანეთს. Ახლა მე უფრო შემიძლია Microsoft-ის SQL Server-ის კუთხიდან წავიყვანო ეს თემა და Transact SQL-ი ქვია ენას, ანუ იმ დიალექტს, ესე ვთქვა, დიალექტებს ეძახიან, ახან SQL-ი ერთი კონკრეტული ენა, მაგრამ ბევრმა, ესე ვთქვა, დარეალიზირა, დიალექტებს ეძახიან, ვინაიდან მაინც ეხა ცოტათი ვიღაცას რაღაცა ცოტა სხვანაირად აქვს და განსხვავდება რაღაცა გარკვეული ნიუანსებით კონკრეტული, ესე ვთქვა, რეალიზებები. შეიძლება ვთქვა, Microsoft-istvis dațerili SQL scripti pirdapir Oracle-is PL SQL-ში არ ამუშავდეს, თუმცა მცირედი შეიძლება манипуляციით, მცირედი გადაკეთებით შეიძლება იქაც ავამუშაოთ. Ამიტომ ადამიანი, რომელმაც იცის SQL-ი, თქვათ, თუნდაც ერთი დიალექტის ფარგლებში მარტივად შეძლებს გადაერთოს და გამოიყენოს სხვა, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიის სივრცის ქვეშ. Ехла, რაც შეეხება აი ზოგადად რო თქვა, ხო, აი მონაცემთა ბაზა რა არის, ხო? Ანუ SQL-ი არის რა, რომ გვაქვს რაღაცა მონაცემთა ბაზა და შემდეგ უკვე როგორ ვახდენთ მის წაკითხვას, საჭირო ინფორმაციის პოვნას, ასევე მაშინ ახალი მონაცემების შექმნას, შეცვლას და თუნდაც წაშლას, ხო? Ანუ ბოდიში რა გაწყვეტინებ, თუ ეკრანი არ გაქვს გაზიარებული, თუ ახლა გჭირდება რა კი, კი, ახლა უკვე გავაზიარებ ეკრანსაც. ორიოდე სიტყვით რო ახსნა და ხო, მონაცემთა ბაზა, ანუ ერთგვარი, ანუ რო წარმოვიდგინოთ და დაახლოებით როგორ შედგება ცხრილებისგან, ხო? Ანუ ცხრილი რა არის? ერთგვაროვანი ჩანა სიმრავლე არის გარკვეული, სადაც გვაქვს ელემენტები, რომლებიც არის ერთგვაროვანი, აი მაგალითად კლიენტების ცხრილი, ხო? Ანუ ხშირად ეძახიან კლიენტების ბაზა. Ну, თლაცწორი არ არის, ბაზა არის ესეთი სტრუქტურული ერთეული, სადაც გვაქვს ბევრი ცხრილი. თითოეული ცხრილი არის გარკვეული მონაცემები, გარკვეული ელემენტების, ერთგვაროვანი ელემენტების სიმრავლე. მაგალითად, ბანკში კლიენტების ცხრილი შეიცავს ყველა მის კლიენტს და თითოეული კლიენტი არის ერთი ელემენტი ამ ცხრილში და ასე ვთქვათ, ერთგვაროვანი, ანუ ყველა ელემენტს აქვს სახელი, გვარი, პირადი ნომერი და ასე შემდეგ. რაც არის განსაზღვრული ერთისთვის, ის არის ყველა იმ ცხრილში არსებული ელემენტისთვის განსაზღვრული. ეხლა მოდით მე თან პარალელურად უკვე გავაზიარებ ეკრანსაც. Ხო, ანუ როგორი რამეა? აი ხა თქვენ ხედავთ აქ მაგალითად ჩემი SQL სერვერის სერვერში არსებული ბაზების ჩამონათვალს. ანუ თითოეული ბაზა, როგორც ვთქვით, შედგება ბევრი ცხრილისგან. აი ცხრილი, ასევე კიდე პარალელი რო გავავლოთ, რო წარმოვიდგინოთ, ცხრილი არის დაახლოებით, ახლა Excel-თან ყველას ქონია შეხება და დაახლოებით Excel-ის ერთ შიტზე რო ერთი ცხრილი გქონდეს, იმისი ანალოგი და მთლიანი ბაზა იქნება სავარაუდოდ პარალელი რო გავავლოთ, ბევრ შიტიანი Excel-ის ფაილის ანალოგი რა, სადაც თითოეულ შიტზე თითოეული ცხრილი არის მოთავსებული. ახლა მე კონკრეტული ბაზის, აი ესე ვთქვათ, ცხრილების ჩამონათვალი რო ჩამოვშალოთ, აი თქვენ ხედავთ, რომ ძალიან ბევრი ცხრილი არის აქ. Ну, რაღაცა მოდელი არის კონკრეტულად, რაღაცა გაყიდვების შეიძლება პროგრამის, ეს Microsoft-ის რაღაცა სტანდარტული სამეცადინო, ესე რომ ვთქვა, და საპრაქტიკო მონაცემთა ბაზა არის და ასე ვთქვა, ცხრილებისგან, აი ამ ცხრილებისგან, ასე თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ, შედგება.
Ეხლა თითოეულ ცხრილში უკვე როგორც აღვნიშნეთ, ბევრი ელემენტი არის. ბევრი ელემენტია, ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ, ხო, რომ თითოეული ჩანაწერი და თითოეული ერთი ელემენტი, ესე ვთქვათ, ერთ ელემენტს დატაბეისში ქვია row, ანუ ქართულად ჩანაწერს ვეძახით ხოლმე, ერთ ცხრილის ჩანაწერი, შესაბამისად, რომელიც მის ერთ ელემენტს აღწერს, ვთქვათ, სახელი, გვარი და ასე შემდეგ, რაც ჩვენ გვჭირდება. ამას ჩვენ ვადგენთ, რისგან შედგებოდეს ცხრილი. მოდით უფრო მარტივი მოდელზე გადავიდეთ, სხვა ბაზაზე გადავიდეთ. აი, ვთქვათ, მინი ბანკი. ხო, აქ ბანკირებიც რამდენადაც ვიცი, გვესწრებიან და ასე ვთქვათ, მათთვის იქნება ახლო ეს თემა, ხო? ანუ აი მარტივი ეს არის, ესე ვთქვათ, საჩვენებელი ბაზა, ხო? ანუ სადაც თითოეული ელემენტი არის აბსოლუტურად ერთგვაროვანი. Ну, ახლა ჩვენ ვხედავთ კლიენტების ცხრილს და კლიენტების ცხრილი შედგება ბევრი კლიენტისგან. Ასევე თუ ანგარიშების ცხრილზე გადავართ, ანუ თქვა სესხების ცხრილზე თუ გადავალთ, ხო, იქ უკვე თითოეული ელემენტი თითოეულ სესხს აღწერს რა, როგორიც არის თქვა ამისი ვადები, რაღაცა თანხა, ვალუტა და ასე შემდეგ. ესეთი რამე არის, ესე თქვა ცხრილის სტრუქტურა. ეხლა ცხრილის სტრუქტურაში რო შევიდეთ, ხო, ანუ თითოეული ჩანაწერი კი ბატონო, თქვით რომ აღწერს ერთ ელემენტს, რომელიც მეორდება, ესე ვთქვათ, სახეობის მხრივ მეორდება, თუმცა შიგნით მონაცემები, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ელემენტებისთვის სხვადასხვა არის. ეხლა აქ მნიშვნელოვანი არის რა, რომ ერთი ჩანაწერი კიდევ თავის მხრივ რამოდენიმე მონაცემისგან შედგება, რა. ამ თითოეულ მონაცემს, ესე ვთქვათ, ველები ქვია. ველი შეიძლება იყოს, ანუ თითოეული მინიმალური ერთეული მონაცემის შეიძლება მას მნიშვნელოვანი რა გააჩნია, ტიპი გააჩნია მნიშვნელოვანი. ტიპი აღწერს დაახლოებით რა ტიპის მონაცემია, ის არის რიცხვი, არის თარიღი, არის ტექსტი თუ ასე შემდეგ. Ну, ძირითადები ეს არის, ხო, რიცხვები გამოყოფილია თითქმის ყველა პროგრამირების ენაში და მათ შორის Transact SQL-ში მთელი რიცხვები და არამთელი რიცხვები ხოლმე, რა. მთელს ქვია ინტეჯერი, როგორც წესი, ну, აქ შემოკლებით ინტი ქვია Transact SQL-ში, შეიძლება ვთქვათ Oracle-ის PL SQL-ში სხვანაირად ერქვას ოდნა, თუმცა ასე ვთქვათ, თავარი აქ არის ის, რომ ეს რიცხვი, აი მაგალითად ჩვენ ხედავთ, აი ამ როგორც წესი გამოიყენება ხოლმე ჩანაწერის იდენტიფიკატორის აღსანიშნავად, ხო, მთელი რიცხვები. ანუ არამთელი რიცხვები უფრო გამოიყენება, ვთქვათ, თანხის ან ვთქვათ პროცენტების გამოსახატად, როდესაც მთელი რიცხვი არ არის საკმარისი მისი მნიშვნელობის დასახასიათებლად. კიდე რა გვაქვს? გვაქვს თარიღის ტიპაჟი, თარიღის ტიპი და გვაქვს ეგრეთ წოდებული სტრინგებს ეძახიან უმეტესად, ან SQL-ში ქერექტერი ქვია. ვარქარი, ну, варкари ქვია აქ, რომელიც ფაქტიურად აღწერს ტექსტს. Ану ам, ასე ვთქვათ, როგორც ჩამონათვალს, ისევე როგორც ჩამონათვალს ველებისას, თუ რისგან შედგებოდეს ჩვენი ცხრილი, ამას განსაზღვროთ ცხრილის შექმნისას და მათ შორის ამ ჩამონათვალის გარდა მათ შორის დასახელებებს, თითოეული ველი რა დასახელებით უნდა იყოს წარმოდგენილი და მისი ტიპი. ანუ ეს ორი ძირითადი მახასიათებელია, როდესაც სესხს, ესა ცხრილს ვქნით, უნდა განსაზღვროთ თითოეული მისი ველი, რა დასახელება, მისი დასახელება და მისი ტიპი, ხო, რომ შემდეგ ის ერთგვარად იმისგანაც აზღვევს მერე უკვე სხვადასხვა სისტემებს თუ ადამიანს, რომელიც მერე მონაცემებს ავსებს აქ, რომ რაღაცა, ესე ვთქვათ, შეცდომით არ ჩაწეროს, თუნდაც თანხის მაგივრად სახელი არ ჩაწეროს და ასე შემდეგ. ამისთვის თითქმის ყველა დაპროგრამების ენაში შემოტანილია ეს ტიპების ცნება. Ну, იგივე ახლა ჩვენ რასაც უყურებთ, ხო? ახლა ესეც რო ვთქვათ,
Anu, ra garemo ari es? Es aris faktiurat da monatsenta bazis client aplikatsia, anu gargouli tuli, romelit sashualebas gvazlevs mividet monatsenta bazastan, tsavikitkhot monatsemebi, anu chven ekha gakhsneli ki ar gvaqs monatsenta baza. Monatsenta bazebi gargoulat, anu failur sistemashi Windows-shi aris shenakhuli ragatsa didi failebis sakhit. Anu romasat pirdapir shegulia miwagnot ragat shevidet C program files ragatsa, magram ubralot verapers ver gavigebt, anu ver chavikhedavt shignit, ra masshi chakhedva sheulia mkholot ragats garkveul programuli programulat masse mimartvis unaris mkone aplikatsias. Kho am shemtkhovashi da rogorc tsesi monatsemta bazebs mimartaven ragatsa programebi, inseti programebi, romasat chven qovoldghiurot khmarot, magalitad internet banki, an vins bankshi mushaobs, sabanko program bankshi ki ar nebismier organizatsiashi vins mushaobs, odesat ragas programas emushaveba, ikreba es avit sadazgo kompania tu navi nebismieri sva, mat choris tundats onlineshi odesat shevdivart da igive Amazonze gamodis ekranze monatsemebi, es titon programa ეურთიერთობება თავისით გადის ამ ბაზაზე და მოაქვს იქიდან მონაცემები. Ამ შემთხვევაში ჩვენ ხო პროგრამა არ აქვს რაღაცა კონკრეტული შემდგარი ავტომატიზირებული პროგრამა. Ამისთვის რომ ბაზის დათვალიერება შეგვეძლოს ყველა ეს ვენდორი მონაცემთა ბაზების იმასთან ერთად რომ ეს რეალიზებული აქვთ ამ მონაცემების ესე ვთქვათ organizebis structurebi, mat choris gvadzleven ai eseti client aplikatsiebs, ai kha am shemtkhovashi amas kvia SQL Server Management Studio, romelis sashualebas gvadzlevs chven vnakhot, davinakhot, anu ertgvari panjara ari am monatsemta bazebtan rom mividet akhlos. Eseti ari es vtkvat Oracle-s sheleba su sva ragatsa kondes, anu amas imito usmev khas, ro imis mikhedvit tu ra kompaniashi mushaobt, sheleba ik ai eseti garemo ar dakhvdet, tuntsa qvelgan ikneba ragatsa iseti, sadats tekstis sakhit shegvezleba davtserot garkouli SQL brzanebebi da am tekstis gashvebis, anu am brzanebis gashvebis sashvalebit უკვე მივიდეთ უშუალოდ მონაცემებთან, მოვახდინოთ მათი წაკითხვა, შეცვლა და ასე შემდეგ. ახლა უბრალოდ წარმოდგენა რომ შეგვექნას ხო აი ახალი მონაცემთა ცხრილი როგორ შევქნათ, ჩვენ აი ესეთი აპლიკაციები, ეს კლიენტ თულები, ესე რომ დავარქვათ, გვაძლევენ საშუალებას რომ ვთქვათ, user interface-იდან გავაკეთოთ რაღაც ახალი ცხრილის შექმნა, ხო? დავარქვათ მას სახელი, აი მაგალითად სტუდენტების ცხრილი, ხო? Student ID-ს გავაკეთებთ ჩვენ აქ, მე რე student მე პირველ სახელი. Და როგორც თქვით, ანუ ძირითადად რაც უნდა გავაკეთოთ ესეთ შემთხვევაში არის დავარქვათ სახელი სვეტს და განსაზღვროთ რა ტიპის ინფორმაცია ინახება მასში. ანუ პირველ შემთხვევაში არის მთელი რიცხვი სტუდენტის ID, მთელი რიცხვი არის, თქვათ რომ იმისთვის რომ ყველა სტუდენტს კონდეს თავისი უნიკალური ნომერი, შემდეგ მისი სახელი და როგორც ვახსენე ვარქარი არის ტიპი, რომელიც გვაძლევს საშუალებას ამ მონაცემად ტექსტი შევინახოთ. Ანუ ახლა რაღაცა მარტივის ცხრილის ესე ვთქვა სქემა შევქმენით ჩვენ და ამითი რას ვიძახით რომ ამ ცხრილის თითეული ელემენტი შედგება აი აქ ჩამოთვლილი ველებისგან ან შეიძლება ვიღაცა მახსენოს სიტყვა კოლამნი ხო კოლამნი არის სვეტი ცხრილის ნუ უფრო სწორი ამ შემთხვევაში ველი არის ხო რა ველებისგან შედგება ჩვენი ცხრილი და თითეული რა ტიპის არის ხედავთ აქ შეგვიძლია ახლა უკვე ესე ვთქვათ control save-ით, ნუ SQL Server-ის შემთხვევაში, ან აი ამ ღილაკზე დაჭერით, რომელიც თითქმის ყველა პროგრამაში ფაილების
შემცველ პროგრამაშიც ესე გვაქვს ხოლმე. შევქნათ ეს ცხრილი, სტუდენტი და ჩვენს ესე რომ ვთქვათ პარალელი, ისე პარალელის ვარიანტი რომ ვთქვათ, ახალი შიტი თითქოს დავამატეთ Excel-ის ფაილს. Ну, ახალი ცხრილი, რომელიც თავიდან არანაირ მონაცემს არ შეიცავს. Цариელი არის თავიდან, რა თქმა უნდა, აი სტუდენტი. Ხო, ახლა აქ რა შეგვიძლია, უბრალოდ პლუსზე დაჭერით, პლუს ღილაკზე დაჭერით, უბრალოდ დავათვალიეროთ რისგან შედგება, ხო? Თუ სწვისი შექმნილია. Აი აქ მარტივად ხედავთ იმას რა, რა ველებისგან და თითეული რა ტიპის არის. Ხო? Ეხა ნალ, ბარემ ნალზეც რო ვთქვა, აქ რას ნიშნავს ეს ნალი? ეს ნალი იმას ნიშნავს და ასე ვთქვა, აქ რო აი ეს წიჭკა მქონდა დასმული, იმას ნიშნავს, რომ არ არის აუცილებელი შეივსო, ანუ თითეული ჩვენ შეგვიძლია მოვითხოვოთ, რომ სახელი აუცილებელია, გვარი არა. ხო, მაგალითად, უბრალოდ მაშინ მოვუხსნი. ანუ ნალი ნიშნავს, რომ არ არის შევსებული იმ მონაცემისთვის ინფორმაცია, ხო? ანუ ერთი კონკრეტული ელემენტის შემიძლია გამოვტოვო, აი ამას ნიშნავს, არ შევავსო. აი ეს არის სულ ნალს რაც შეეხება. ეხლა უკვე ჩვენ ამ ცხრილიდან ინფორმაცია რომ ამოვიღოთ უბრალოდ. ო, ანუ არაფერი არ გამო, ან цариელი არის ამჟამად ეს ცხრილი რა. და ინფორმაცია სანამ არ შევავსებთ, ნუ ახლა ჩვეულებრივ სიტუაციაში როგორ არის, ხო, რაღაცა ახალი პროგრამა რო გაეშვება, ეს ცხრილი სავარაუდოდ იქნება цариელი, მე უკვე ოპერატორის შევავდა, დაიწყებს სტუდენტების შეყვანას, ოღონდ აქედან არა როგორც წესი, ხო, შეიყვანენ რაღაცა ვებ ინტერფეისიდან, რაღაცა პროგრამული ფანჯარას გახსნიან, დამატებას მიცემენ და შეავსებენ იქ სტუდენტების სახელს. მე ეს პროგრამა უკვე ასევე, ისევე როგორც აი ეს ჩვენი გარემო არის SQL-ის კლიენტი და იმ პროგრამამ პროგრამულად იცის როგორ მიმართოს SQL-ს. ჩვენ თუ ეხლა ხელით და ასე ვთქვათ რაღაც მაუს კლიკებით მიმართოთ, პროგრამამ პროგრამულად მიმართავს და პროგრამულად ჩაწერს შიგნით იმ სტუდენტის ინფორმაციას. მე next დააჭერენ, მეორე სტუდენტის ინფორმაციას შეიყვანენ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, პროგრამა, როგორ პროგრამები, პროგრამული უზრუნველყოფები, როგორ ესაუბრება, როგორ მიმართავს და როგორ ამყარებს კავშირს SQL-თან, ჩვენ დღეს ამას არ გავივლით. ჩვენ გავივლით აი ესეთი ედიტორით, ჩვენით დაწერილი ესე ვთქვათ სკრიპტები ქვია, ანუ ნებისმიერ SQL-ის ფრაგმენტს, კოდს, SQL-ის სკრიპტებით როგორ უნდა დავამყაროთ ურთიერთობა მონაცემთა ბაზასთან. Ну, პირველი რაც გვჭირდება მონაცემთა ბაზა ელემენტარულად იყოს ჩვენთვის ხელმისაწვდომი, როდესაც ნებისმიერი სახის კავშირს ვაპირებთ, იქნება ეს იმ პროგრამით, რომელიც ვახსენე, რომელზეც რომელიც ავტომატურად მიდის ბაზებთან, ისევე ეხება აი ამ გარემოს კლიენტ აპლიკაციას მონაცემთა ბაზისას. პირველ რიგში კავშირი უნდა დავამყაროთ. კავშირი რისთვის არის, ხო? რომ რაღაცა დაცული იყოს ეს ბაზები, თქვათ, მასზე პირდაპირ მარტივად წვდა არ შეიძლებოდეს, არამედ საჭირო იყოს რაღაც გარკვეული აუდენტიფიკაციის გავლა, user-ის და პაროლის, ესე ვთქვათ, შეყვანა. იმისთვის რომ ჩვენ თვითონ დატაბეიზმა თავისთავად დაიცვას და მხოლოდ ესე ვთქვათ ავტორიზებული მომხმარებლებისთვის იყოს საშუალება მასზე წვდომის და უბრალოდ ნებისმიერ ესე ვთქვათ გამულელს არ შეეძლოს რაღაცის გაკეთება მონაცემთა ბაზაში, როგორც წესი ეს ინფორმაცია წარმოადგენს ხოლმე კორპორატიულ საიდუმლოებას და მას მაღალი ხარისხის დაცვა სჭირდება, ხო? ანუ წეღან ნუ ჩვენ რო დავიწყეთ უკვე დაკავშირებული ვიყავი, გავლილი მქონდა ეს აუდენტიფიკაცია, ნუ თვალსაჩინოებისთვის აქ დაახლოებით იგივეა, რაც ნებისმიერ პროგრამაში შესასვლელად გვჭირდება ხოლმე. Ну, ამ შემთხვევაში სერვერს თავისი სახელიც აქვს და უნდა ავირჩიოთ რა. ანუ სერვერი რა არის? სერვერი უკვე არის ის, რაც შეიძლება შეიცავდეს ბევრ მონაცემთა ბაზას. ანუ ერთი სერვერი შეიძლება SQL-ის სერვერი ქვია, ხო? ასეც პროგრამა არის, ანუ რაზეც ფაქტურად ჩვენ საუბრობთ მონაცემთა ბაზების, რომელშიც შეიძლება მქონდეს რამოდენიმე ბაზა, როგორც წაღან ჩვენ ნახეთ. ეხლა აქ მე Windows აუდენტიფიკაციით გავდივარ, თუმცა შესაძლებელია, რომ აქ რაღაცა დამატებული მქონდეს ბევრი მომხმარებელი და ყველა თავის users და passwords ჩაწერს და დაუკავშირდება.
Am შემთხვევაში ჩვენ მე ჩემი Windows-ის user-ით და parol-ით უკავშირდები, ხო? Ანუ ერთი და იგივე აი ამ იმიდან რა ქვია გარემოდან მე შემიძლია სხვა სერვერსაც დავუკავშირე, რაც ძალიან ჩვეულებრივი მოვლენა არის ხოლმე კომპანიებში, ხო? Არის უამრავი სატესტო სერვერები, რა ვიცი, staging-ის სერვერები, development-ის სერვერები და ასე შემდეგ. Შემიძლია რამდენსაც მინდა იმდენს დავუკავშირე და აი ესეთი ასე ვთქვათ თითოეული დატაბეიზი გამომიჩნდება ესე ჩამოსაშლელი პლუსის სახით. Ну, და თავის მხრივ თითოეული სერვერი ბევრ დატაბეიზს შეიძლება შეიცავდეს. Ანუ ბევრი დატაბეიზი რა არის? Ანუ აუცილებლად აუცილებელი არ არის სხვადასხვა პროგრამას ეკუთვნოდეს. Შეიძლება ერთი პროგრამული უზრუნველყოფა იყენებდეს ბევრ დატაბეიზს. Მაგალითად, ერთი იყოს გადახდების ნაწილი, მეორე იყოს კლიენტების ნაწილი და ასე შემდეგ. ეს უკვე დეველოპმენტის პროცესია დამოკიდებული, როგორ მოახდენენ ანუ ესე ვთქვათ დაპროექტებას თავიანთი პროგრამული უზრუნველყოფის. ერთი პროგრამა შეიძლება ერთ ან რამდენიმე მონაცემთა ბაზას იყენებდეს. Თუმცა ერთი და იგივე სერვერზე შეიძლება აი ვთქვათ ინტერნეტ ბანკის ბაზაც ეყენოს და ვთქვათ აი ლაიბრარი, ხო? Ანუ რაღაცა ბიბლიოთეკის პროგრამისტვის ბაზა, ასევე სხვადასხვა პროგრამული უზრუნველყოფის თვის ეყენოს მონაცემთა ბაზები. ეხლა ჩვენ უკვე გადავიდეთ უკვე აი მონაცემების манипуляция როგორ ხდება, ხო? ეხლა Excel-ში რა გვაქვს? Ოდიში, Excel-ში რა გვაქვს, ხო? Убралოთ ცხრილს ხედავთ ხოლმე. Რო გავხსნით რაღაც შიც ცხრილს ხედავთ, იქ რაღაცა მაუსით შეგვიძლია დავფილტროთ, ან უბრალოდ მოვნიშნოთ რაღაც ადგილი ჩვენთვის საინტერესო და გადავაკოპიროთ, დავასორტიროთ და ასე შემდეგ. დაახლოებით იგივე რაღაცები ხდება აქაც, უბრალოდ აქ ჩვენ მაუს კლიკებით არა, ანუ ტრანზაქტ SQL-ი, რომელიც არის ეს დიალექტი SQL-ის, ტრანზაქტ SQL-ის სკრიპტების საშუალებით ვაკეთებთ манипуляციას, მოძებნას, დაფილტრას მონაცემების, დალაგებას, ახალი მონაცემის ჩაწერას და არსებული მონაცემების შეცვლას, ხო? ყველაფერს სჭირდება, რომ რაღაცა კოდი დავწეროთ, რაღაცა SQL სკრიპტი დავწეროთ. ეხლა იმისთვის, რომ მარტივად ფაქტურად ყველამ შეძლოს თავისთან, ვისაც სურვილი აქვს გახსნას და ჩვენი ტრენინგის დასრულების შემდეგაც შეძლოს ესე ვთქვათ, გარკვეული ექსპერიმენტების ჩატარება და გაგრძელება იმისი, რასაც დღეს აქ მოისმენს, აი ესეთი ონლაინ პლატფორმა არის, არ ვიცი კარგად ჩანს თუ არა თქვენ ეკრანებზე, sqlbolt.com, სადაც ჩვენ გავივლით და აი თითოეულ, ანუ სულ გვაქვს 4 ძირითადი манипуляция, ხო? მონაცემების წაკითხვა, მონაცემების შეცვლა, მონაცემების წაშლა და მონაცემების დამატება, ხო? ანუ დღეს აი ამ საკითხებს გავივლით ჩვენ და ფაქტურად იგივე რასაც აქ ნახავთ, შეგიძლიათ მე თქვენთანაც გაიმეოროთ ამ პლატფორმაზე სავარჯიშოდ. ანუ აქ გვაქვს რაღაცა დაწყების ღილაკი და გარკვეული ახსნა განმარტებების წერია და შემდეგ ჩვენ რაღაცა სატესტო, ესე ვთქვათ, სატესტოთ რაღაცა ცხრილი გამოგვიტანეს და აქ შეგვიძლია SQL-ის ის ჩავწეროთ. SQL-ის რაღაცა ბძანება, რაც გვინდა და შემდეგ ანუ იმის მიხედვით თუ რა მოვთხოვეთ SQL-ს, ესე რა ვთქვათ, ხო, ეს ვებ-პეიჯია, მაგრამ უკან ფაქტურად იგივე იმას გადის, რაც მე ვახსენე, როდესაც პროგრამულად უკავშირდებით დატაბეისს, რომელიც სადღაც მიმალული არის ჩვენს ოპერაციულ სისტემაში. ეხლა აქ პირველ რიგში, ხო, ანუ რისგან შედგება ყველაზე მარტივი ბრძანება, ანუ მონაცემების წაკითხვის. Select, ხშირად ხმარობენ სიტყვას select. ზოგადად ფრაგმენტი, რაღაცა ნებისმიერი SQL ფრაგმენტი, რომელიც რაღაცას აკეთებს ჩემი ჩამოთვლილი მოქმედებებიდან, იქნება ეს ჩაწერა, წაკითხვა თუ მონაცემების შეცვლა, ეწოდება SQL query. ხო, მათ შორის ეს select statement-იც აპატიეთ ზოგიერთ სიტყვას ინგლისურად გამოვიყენებ, იმიტომ რომ კარგი შესატყვისი არც გვაქვს ქართულში და რომც იყოს, მაინც ვინც გაღრმავებას ეცდება ცოდნის, მაინც ინგლისურენოვანი ესენი უნდა წაიკითხოს მასალები და
იძულებული ვარო ზოგიერთი სიტყვა პირდაპირ ინგლისურიდან ჩავრთო, ხო? ანუ I'm queries ასევე SQL statement-ით შეგვიძლია დავარქვათ, ხო? უბრალოდ ქვია და იყენებენ ამ სიტყვას. ყველაზე მარტივია, ხო? და რისგან შედგება, ხო? ამისი გაშიფრვა რა არის, რომ ასე სიტყვა from ჯერ ამაზე დავკონცენტრირეთ. From-თან იწერება ცხრილი, რომელსაც გვინდა რომ მივმართოთ. ანუ ჩვენ ხო ვახსენეთ, რომ ბევრი ცხრილი გვაქვს, ხო? იგივე აი აქა ორ მაგალითზე. ხო, რამოდენიმე ცხრილი გვაქვს. ამით ჩვენ თუ გვინდა მონაცემი წავიკითხოთ, უნდა დავაკონკრეტოთ, რომელი კონკრეტული ცხრილიდან გვაინტერესებს, ხო, მონაცემი, ანუ პირველი რაც ჩვენ უნდა დავაკონკრეტოთ, ეს არის ფაქტიურად მონაცემი, რომელი ცხრილიდან წამოვიღოთ. ამ შემთხვევაში თქვათ, აქ მიწერია სტუდენტი, ხო, რომელიც წეგან ჩვენ შევქმნით. ეხლა აქ რო დაუბრუნდეთ ამ მაგალითს, ანუ ცხრილი არის movies, ანუ ფილმები. აქ გვიწერია ხო აი table movies. შესაბამისად აქ წერია რომ მონაცემების წამოღება უნდა ცხრილიდან movies. Select-ი თავის ხრივ არის რომ მონაცემების წაკითხვაზე არის საუბარი, ხო? შეიძლება შეცვლა მინდოდეს და იმ კუთხით კონდეს ასე ვთქვათ ნახსენები, ხო, ეს სიტყვა. Select-ი მეუბნება რომ მონაცემების წაკითხვა მინდა და არა ესა არა სხვა რამ, ხო? და select-ის შემდეგ რა იწერება, ხო? Select-ის შემდეგ ჩვენ უნდა ჩამოვთვალოთ იმ ველე ის ველები, ხო? ანუ ეს ცხრილი შედგება აი აქ ხედავთ ხუთ ველს, ხო? Select-ის მერე უნდა ჩამოვთვალოთ რომელი ველები გვინდა რომ წავიკითხოთ. Title მაგალითად მინდა მარტო ფილმის დასახელება და გამოშვების წელი, ხო? მაშინ დავწერთ title და year. ხო, მაშინ ანუ ეს რას ნიშნავს, რომ მინდა ამ ცხრილიდან მონაცემები წავიკითხო, ოღონდ ყველა სვეტი არა, ყველა ანუ ყველა მეორენად ყველა ველი კი არა. холод მინდა ფილმის დასახელებები და წლები, ხო? ამას ვაკონკრეტებთ აქ. ესე იგი, SQL-ის სინტაქსი არის გარკვეულწილად შეიძლება ითქვას მკაცრი წესით უნდა დავწეროთ, ხო? როგორც გვინდა, ისე ვერ დავწერთ, ხო? ანუ select statement-ი იწერება ესე, რომ პირველ რიგში წერთ selects, შემდეგ ვაკონკრეტებთ, ესე ვთქვათ, რა ველები გვინდა, ეს ცოტა არაინტუიციურია, როდესაც ესე ვიწყებთ, ხო, საუბარს, იმიტომ რომ თავში პირველი რა გვაქვს, ხო, რომელი ცხრილიდან გვინდა. ამიტომ უფრო ალბათ ეს იქნება მარტივი, თუ დავკონცენ პირველი ვიტყვით ხოლმე რა ცხრილიდან გვინდა და ისე დავწერთ. შეიძლება პირველი ეს დავწეროთ და მე ის მიუწეროთ წინიდან რა. ზოგიერთ ენაში სინამდვილეში, ხო, ანუ query-ის დაწერა from-ით იწყება ხოლმე. აი ესე იწყება ხოლმე, იმიტომ რომ ეს უფრო მარტივია ადამიანისთვის რეალური ცხოვრებიდან, ესე ვთქვათ, როგორ მოქმედებს, ხო, ჯერმიდის ვთქვათ კარადასთან და მერე იღებს იქიდან მისთვის თუ თაროსთან და მერე იღებს კონკრეტულ ნივთს, იქნება რა ვიცი, ციგნს თუ ასე შემდეგ, ხო? ჯერ ხო არ შეიძლება ადამიანმა ჩათვალოს, რომ ციგნი მინდა და მერე იფიქროს საწავიდეს მის ასაღებად, ესე რომ ვთქვათ. შესაბამისად, თუმცა აქ ესეთი სინტაქსი გვაქვს SQL-ში, როგორც წესი, ჯერ წერთ რა გვინდა და მერე წერთ საიდან გვინდა. ანუ ამას ვერ შევაბრუნებთ SQL-ის სხვანაირად, ესე ვთქვათ, სინტაქსი. როდესაც ჩვენ რაღაცას წერთ, სინტაქსი სწორდება. სინტაქსი რა არის, ხო? ანუ ჩვენი დაწერილი იმის ენის წესები, ერთგვარი წესები. ამ წესებს ამოწმებს და თუ სწორად არა გვაქვს რაღაცა გარკვეულ გრამატიკასთან შეგვიძლია გავავლოთ პარალელ. თუ გრამატიკულად სწორად, სინტაქსურად, ანუ სწორად არა გვაქვს, მაშინ უბრალოდ არ შეასრულებს და დაგვიწევს გარკვეულ შეცდომას, ხო? აი აქ ამ სისტემამ დაწერა, რომ არასწორი არის, ხო? იგივე იქნება, ვთქვათ, აქ რო შევეცადოთ იგივეს გაკეთების რა, მაშინ როდესაც ეს მუშაობს, მოდით ისეთი გავაკეთოთ, რომელიც მონაცემებს შეიცავს.
ერთ მუშაობს სხვანაირად დაწერილი არ იმუშავებს. ამიტომ ერთგვარი შეჩვევა ჭირდება ამ იმას, რა ქვია, სინტაქს ხოლმე. აი ესე არ იმუშავებს, ხო? ეხა რაც თქვი აქ იმას დავამატებ ხო, რომ სელექტის შემთხვევაში ჩვენ ჩამონათვალს ვაკეთებთ, მოდით აქ ჩვენთანაც აი აქ ეხა რა გავაკეთე უბრალოდ ავტომატურად მარტივად ჩამოვწერე ყველა ველი მინდა თქო რა, მაგრამ თუ თქვათ რაღაცეები არ მაინტერესებს რომ დავინახო, შემიძლია არ დავწერო. როგორც წევანი ეკრანზე ნახეთ, რაღაცა ქვესიმრავლე დავწერო. თქვენ ხედავთ რომ მაინც ყველა ესე თქვათ ელემენტი გამოვიდა, თუმცა არ გამოვიდა თითოეული ელემენტის ყველა ინფორმაცია. გამოვიდა მხოლოდ შეზღუდულად ის, რაც მე მიუთითე. როდესაც ყველა გვინდა, ჩვენ მარტივი ისა გვაქვს ამისთვის, ესე თქვათ, იმისთვის, რომ არ ვიწვალოთ ყველას წერაზე და ჩამოთვლაც გვაქვს ხოლმე ვარსკვლავი. ეს ყველა ენაში ფაქტიურად ეს დაგხვდებათ რა. ვარსკვლავი ნიშნავს, რომ რო აღარ ჩამოვთვალოთ ყველა, უბრალოდ მიუთითოთ ენას, რომ ჩვენ ყველა სვეტი გვაინტერესებს. ესეთი რაღაცაა. ეხლა აქ თუ შევხედავთ, უბრალოდ ეს სისტემა გვაძლევს, აი აქ დავალებებს გვაძლევს, აბა სათაური გამოიტანე, აბა დირექტორი გამოიტანე და ესე. თუმცა იდეურად ყველა დაახლოებით ერთნაირია. აი ეხლა თავისით და solution-ზე დაჭერით თავისით აკეთებს. ეხლა გამოიტანეო title, ანუ სათაური და დირექტორიო. ანუ ჩამოვთვლით სათაურს და დირექტორს, ხო? ვარსკვლავს არ ვიყენებთ, იმიტომ რომ გვთხოვს კონკრეტულ ჩამონათვალს. ეხლა სათაური და წელიო და ბოლო არის, სადაც ყველა ინფორმაცია, ყველანაირი ინფორმაცია ფილმზე, ხო? რაც ვარსკვლავზე თქვით, ანუ ფაქტიურად ეგ ვარიანტი გამეორდა. ეხლა ჩვენ რაღაცა, იცით როგორ მინდა წავიდე, არ მინდა რომ ვიღაცას რაღაცა დარჩეს შეძლების დაგვარად, რა თქმა უნდა, ცოტანი არა ვართ და ყველა მსათითაო თუ კითხვა და სხვას შევფერხდებით. მოდით, თუ რაღაცა არის, რაღაც ისეთ ეტაპზე ვართ, რომ რამოდენიმე კითხვა თუ არსებობს, რაც ოღონდ იმასთან დაკავშირებით, რაც თუ რამე გაუგებარი იყო აქამდე ნათქვამში, შეგიძლიათ რომ შემეკითხოთ, რომ ბარემ ნათელი მოუფინოთ და ისე განვაგრძოთ. აიწი ეს ხელი, მე მგონი, ოღონდ მე გმადლობა, მეგობრებო, მოგესალმებით. გიორგი, ერთი კითხვა მაქვს. პირველ რიგში მადლობა, რომ ესე საფუძვლიანად და ნულიდან გვიხსნი ყველაფერს, გასაგებია ყველაფერი. უბრალოდ მაინტერესებს, აი თქვენ მაგალითად, სადაც ახლა მუშაობთ, მე მგონი ეს უფრო ბანკის მიმართულება არის, რამდენად ხშირად უწევს ტესტერს თუნდაც ცხრილების აგება, თუნდაც იმ ცვლადების მინიჭება, იმ ტიპების, რაც თქვენ გვაჩვენეთ. თუ ეს უბრალოდ ისე აგვხსენით, რომ გქონდეს კატი წარმოდგენა და ტესტერი უფრო ხშირად და ყოველდღიურ საქმიანობაში, ესე ვთქვათ, ეს სკრიპტებით ემუშავება მონაცემთა ბაზებს. კი, ანუ ძირითადად ანუ შექმნა ტესტერებს ნამდვილად არ უწევთ, უბრალოდ ანუ რა თქმა უნდა ინფორმაციის გადამოწმება უფრო უწევთ, თუმცა მანიპულაციად შეცვლაც უწევთ ხოლმე, მაგრამ უბრალოდ რატო ავხსენი, ხო? ჩემი აზრით აუცილებელია ვიცოდეთ ანატომია იმისი, რასთანაც ესე ვთქვათ, მერე თუნდაც ურთიერთობა უნდა დავამყაროთ არა შექმნის კუთხით, არამედ აღქმის და წაკითხვის კუთხით. თორე როგორც ესეთი რომ შექმნა ჭირდებოდეს ტესტერს, ნუ ნაკლებად ხდება ხოლმე, ნუ ჩემი იმიდან გამომდინარე რა. ჩემი ნახ, მადლობა თუმცა გიორგი. უნდა აღინიშნოს, რომ მე ბევრი დიდი ურთიერთობა, ანუ ხშირი ურთიერთობა ტესტერებთ არ მაქვს, ვინაიდან ჩვენთან კომპანიაში ანუ როგორც ესეთი ტესტერები არ ყავს. ცოტა სხვა მიმართულების, ჩვენ ყავს საპორტი, რომელსაც ნუ რომელიც ამას ითავსებს და ნუ მათაც ასე რომ ვთქვათ, მაინც უწევთ. თუმცა მე მაინც ვერ გამოვდგები ტესტერების დღის წესრიგს ვერ ავხსნი, იმიტომ რომ არ ყავს ოფიციალურად ტესტერები ჩვენ კომპანიაში. დიახ, გიორგი, მადლობა და რა თქმა უნდა გეთანხმებით, რომ ტესტერს ზუსტად უნდა ესმოდეს თუნდაც ცხრილებს შორის კავშირი როგორ არის, რომელი ცხრილი რომელს უკავშირდება და ეს არქიტექტურულ დონეზე უნდა ესმოდეს. მადლობა დიდი. არაფერს. კარგით, გავაგრძელოთ მაშინ, როგორც ჩანს მეტი კითხვა არ არის. თუ არის, კი, აი არის კიდე. არის კიდე.
მე მაინტერესებს რომ გვაჩვენოთ უფრო რომ შეგვიძლია კონკრეტული მთლიანი column მიუთითოთ თქვათ რომ და თუ შეგვიძლია რომ კონკრეტული ფილმი თქვათ მოვითხოვოთ, აი ეგ როგორ ხდება? ან კონკრეტული რა თქმა უნდა, მაგაზე გადავა. კარგი. მაგაზე გადავა. კარგი. ანუ ეგ უკვე თუ შეიძლება რომ გაჩვენოთ მიკროფონი, მადლობა. ანუ ეგ უკვე მონაცემების გაფილტრასთანაა კავშირში და მაგას აუცილებლად ვნახავთ როგორ არის, როგორ კეთდება. ე ბატონო, ზუსტად აი შემდეგი უკვე მონაცემების გაფილტრასთან არის კავშირი, ხო? კავშირში, ხო? ანუ ჩვენ წეღან რა ვქენით? ფაქტურად შევზღუდეთ, ყველა ველი რო არ გამოსულიყო, ეს შევზღუდეთ, თუმცა ელემენტი ყველა გამოდიოდა. ელემენტები გამოდიოდა ყველა, მაგრამ არა სრული ინფორმაციით, ესე ვთქვა. არ ქონდათ თითოეულ ელემენტს მაქსიმალური ინფორმაცია. ეხლა ჩვენ შემდეგი რაც შეგვიძლია შევზღუდოთ და რა თქმა უნდა შეზღუდვა ხშირად გვჭირდება, იმიტომ რომ შეზღუდვა რაში, რომ ჩანაც ამ ელემენტების რაოდენობაც შევარჩიოთ, არ მოვითხოვოთ ეს ქულისგან ყველა ელემენტი ცხრილში, იმიტომ რომ იმ ცხრილში პოტენციურად შეიძლება მილიონობით ელემენტი იყოს. ელემენტს ხა ხმარობ შინაარსობრივად არის ეს კარგი, თუმცა თქვენ ეს სიტყვა არ შეგხვდებათ, უფრო ინგლისურად row შეგხვდებათ ან ქართულად ჩანაწერი კომუნიკაციისას, აი ჩანაწერები დაფილტრე შეიძლება გითხრან. ყველა row რატომ მოგაქვს პირობითად ესე, ხო? შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან სწორი შეკითხვა იყო და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ შეგველოს შევზღუდოთ ის იმ ელემენტების რაოდენობა, რომელიც უნდა წავიკითხოთ, ვინაიდან ჩვენ მილიონობით ჩანაწერი თუ ავიღეთ და ხშირად ესეთი არის ხოლმე ცხრილები საშუალო თუ კიდე უფრო დიდ ორგანიზაციებში, ხო, იქ უბრალოდ ვერ გავერკვევით რა გვინდა, ვერ მივაგნებთ, ხო, მილიონობით ჩანაწერს ვერ ჩამოვსკროლავთ. შესაბამისად ჩვენ SQL-ის ბრძანებაშივე უნდა მოვახდინოთ ფილტრის მითითება, ანუ ფილტრი, რომელიც ჩვენ უკვე კონკრეტულ ჩანაწერებზე, კონკრეტულ ელემენტებს გვაპოვნინებს და არ აღარ გვექნება საქმე ყველა ელემენტთან, ხო? ანუ იმისთვის, რომ დავფილტროთ უკვე ჩანაწერები, ამისთვის ესე ვთქვათ, ჩვენ სელექტს უნდა დავუმატოთ კიდევ ერთი პუნქტი. Close ქვია ინგლისურად, ხო? ან თითოეულ select close from close, ანუ query-ს რაღაცა პუნქტები და ამ შემთხვევაში ფილტრის არის where-ი, ხო? ანუ where-ში ჩვენ ვაკონკრეტებთ უკვე როგორი მონაცემები გვინდა, ანუ როგორი ინფორმაციის მატარებელი მონაცემები გვინდა დავფუტროთ. და ამ where-ში უკვე შემოდის პრედიკატი ქვია იმას, რასაც დავწერთ where-ის შემდეგ, ხო? ანუ ერთგვარი ფილტრი, რომელსაც გაივლის ყველა ჩანაწერი და იმ შემთხვევაში თუ დააკმაყოფილებს ამ ფილტრის პირობებს, მაშინ მხოლოდ მაშინ დაგვიბრუნებს SQL-ი. შესაბამისად ჩვენ თუ გვინდა აი მაგალითად უმეტესი საზოგადოება ხალბატონები ვგზავნებით და მოდით დავფილტროთ აი ამ კლიენტები, ხალი კლიენტები, ესე რომ ვთქვათ, ხო? თუ არ გვაინტერესებს მამაკაცი კლიენტები, ჩვენ შეგვიძლია შემოვიტანოთ ფილტრი, სადაც წერთ რომ gender, ხო, და როგორი ის არის, ხო? უდრის females, ანუ აქ რა ხდება, როგორ კონსტრუქციასთან გვაქვს საქმე, ხო? ანუ where-ის where-ში ჩვენ, ნუ ეს არის ტოლობის პირობა, ხო? ანუ რაღაცა ველის ტოლობის პირობა. გვაქვს უტოლობაც, გვაქვს მეტობა ნაკლებობაც, რაც შეგვიძლია გამოვიყენოთ. ნუ ამ შემთხვევაში მარტივია, ხო, რაღაცა სქესი უდრიდეს females, ხო? ანუ შესაბამისად ამას რო გავუშვებთ ჩვენ, უკვე დაიფილტრა მონაცემები და მეილი აღარ აქვს. ახლა უფრო შორს რო წავიდეთ, ხო? ანუ როგორც ვახსენე, ანუ პირობა შეიძლება იყოს ტოლობით, შეიძლება იყოს უტოლობით,
უტოლობა როგორი წერება? შეიძლება ხა female არ უდრის females არ გამოვიდეს მთლად სწორი იქნება, მაგრამ თქვა ეს ნიშნავს მეორეს რო ცალსახად უდრის mails რო დაგვეწერა, ხო? იმიტომ რომ ორი შესაძლო ვარიანტიდან მირჩენთ. თუმცა უბრალოდ სინტაქსურად რო ნახოთ, იწერება უტოლობა ან ასე ან ასე ხოლმე. Ну, თქვენ რა ბაზებთანაც გექნება თუ ურთიერთობა, იქ შეიძლება ვთქვათ, რომელიმე აქედან არ იყოს, ან ცოტა სხვანაირად იყოს, თუმცა სავარაუდოდ ეს იქნება, იმიტომ რომ სტანდარტული მიდგომა ეს არის რა, SQL-ის სტანდარტში ესეთი ეს არის, სინტაქსი არის. ანუ არ უდრის females უკვე mail-ებს გამოიტანს, ხო? თუმცა ეს შეიძლება გამოვიყენოთ, როდესაც ვთქვათ ახლა სისულელი ამის გამოყენება, ხო? იმიტომ რომ პირდაპირ უფრო ცხადი იქნება რა გვინდა თუ დავწერთ ასე. ხო, მინდა მეილი, არ მინდა ფიმეილს, ჯობია დავწერო რა მინდა, მაგრამ ხო შეიძლება 3-4 თქვა, სხვათა შორის თანამედროვე პროგრამებში ჯენდერში მარტო ორი ის არ არის. ასე თქვა, ორი მნიშვნელობა, უფრო მეტი არის ხოლმე შესაბამისად, იქ უკვე აზრს იძენს უტოლობით დაწერა. Ну, რაც თავარია ეს გავიგოთ, ხო, როგორი წერება უტოლობა. ეხა მეტობა ნაკლებობა, ეხა მეტობა, ხო? ხო და აქ რა იყო მნიშვნელოვანი კიდე, რომ სიტყვებს SQL-ში, როგორც წესი, ბრჭყალებში ვსვათ, როდესაც რაღაცა სიტყვით ვეძებთ, იგივე სახელით რომ მოგვეძებნა ჩვენ, აუცილებლად ბრჭყალებში უნდა ჩაგვეწერა, ხო? იმიტომ პირდაპირ ვერ დავწერთ, იმიტომ რომ პირდაპირ სიტყვებს SQL-ი, ესე ვთქვათ, აი გაუსვა ხაზი, რატო? იმიტომ რომ პირდაპირ სიტყვები ჭირდება თვითონ N-ის კონსტრუქციის დასაწერად ამ შემთხვევაში და სიტყვები მისთვის შეიძლება დამაბნეველი აღმოჩნდეს, ეს სვეტის დასახელება თუ მისი მნიშვნელობის შესაბამისად დავიმახსოვროთ აუცილებლად, რომ სიტყვები ყოველთვის იწერება სიტყვა მნიშვნელობა, სიტყვა მნიშვნელობა, ესა ველი, რომლის მნიშვნელობაც არის ტექსტური, ხო? უნდა ჩავსვათ ხოლმე აუცილებლად ბრჭყალებში, ხო? ამ შემთხვევაში first name. უდრის ვიღაცას, ხო? რიცხვები ასევე, ანუ თარიღებიც ასევე იწერება ბრჭყალებში. ანუ დავიმახსოვროთ, თარიღები და ტექსტები ბრჭყალებში უნდა დავწეროთ, ხოლო რიცხვები, იქნება ეს მთელი თუ არამთელი, არ საჭიროებს ბრჭყალების მითითებას, პირდაპირ წერთ, ხო? აი მაგალითად, ნუ ჯერ ეს ვნახოთ თარიღთან მიმართებაშიც, ხო? ანუ აქ ნუ გასაგებია, რომ ალბათ ყველა ხვდება, რომ აი ეს სახელი უკვე ძალიან სქესივით ბევრი არ იქნება და ბევრად უფრო ცოტა ჩანაწერს მოიტანს, შეიძლება ერთი იყოს ეს სახელი სულაც. შეიძლება რამოდენიმე, ხო? აბა გაუშვათ. აი ორი ესეთი სახელი შექმნა. ან დავფილტრეთ ჩვენ, როგორც წეგან თქვა, ფილმებზე ვსაუბრობდით, ამ შემთხვევაში დავფილტრეთ სახელით, ხო? ამ სახელის მხოლოდ ორი ადამიანი არის ბაზაში. რაც შეეხება თარიღებს, თარიღების ანალოგიური წესით იწერება, ოღონდ თარიღი მკაცრად განსაზღვრული უნდა იყოს. ჩვენ ვერ დავწერთ, როგორც სხვა სხვადასხვა ადგილას გვხვდება თარიღი. ასეთი სლეშები შეიძლება არ წაიკითხოს SQL-მა და თარიღს თავისი მიმდევრობა უნდა ქონდეს სტანდარტის მიხედვით. თუმცა ეს მიმდევრობაც და სტანდარტი თარიღი როგორ ჩავწეროთ, ესე ვთქვათ, შეიძლება იცვლებოდეს სისტემიდან სისტემამდე. ამიტომ კონკრეტულად თქვენ ორგანიზაციაში ერთი ორჯერ რომ მოსინჯავთ, უკვე იმ წესს უნდა გაყვეთ. ხა ამ შემთხვევაში პირდაპირ ამოკოპირებული ნამდვილად იმუშავებს რა. იქიდან რომ ამოვაკოპირო, ხო და ისე იმას ავქნა. ნამდვილად იმუშავებს, მაგრამ სლეშებით ან წერტილებით, ანუ ჩვენ როგორ გვინდა, ისე ვერ გავაკეთებთ. ხო, ანუ ესეც გაიგო. კი ბატონო, სლეშებით შეიძლება ვერ გაიგოს. Ну, слэшებითაც გაიგო, გაგვიმართლა, მაგრამ რომ გადავანაცვლოთ 25 და მერე თვე, ამას ვერ გაიგებს რა. ამიტომ ამას არ დაიბნეთ, თუ როდესაც მე თარიღს დაწერთ და უბრალოდ რაღაც შეცდომაზე გახვალთ, ყურადღებით წაიკითხეთ ტექსტში რა წერია ხოლმე და ის ტექსტი აუცილებლად მიგითითებთ, რომ რაღაცა უბრალოდ ვერ აღიქვა თარიღი ან თქვენი მითითებული ტექსტიდან. Ну, SQL სერვერზე ბარემ იმასაც ვიტყვი, რომ უნივერსალური სტანდარტია, როგორი კომპიუტერზეც არ უნდა ვიყოთ, ესე ვთქვათ, და როგორ
ასე ვთქვათ, Windows-ი როგორც არ უნდა იყოს, ესე ვთქვათ, დაკონფიგურირებული ხო? ანუ ქვეყნიდან ქვეყანაზე სხვადასხვა თარიღებია ხოლმე, ესე ვთქვათ, მიღებული სხვადასხვა ფორმატები. აი თუ ყველანაირ სიმბოლოს გარეშე ჩავწერთ ჯერ წელს, შემდეგ თვეს და შემდეგ რიცხვს, ანუ SQL სერვერი ამას გარანტირებულად თარიღად აღიქვამს და გარანტირებულად ისეთ თარიღად, რომელიც ჩვენ გვინდა. და ეს მიმდევრობა აუცილებლად უნდა დავიცვათ. რატო? იმიტომ რომ შეიძლება ძალიან დამაბნეველ შედეგზე გავიდეთ, თუ ჩვენ თვის და რიცხვის მიმდევრობა დავარღვიეთ და ორივე თუ არის 12-ზე ნაკლები, მაშინ პრაქტიკულად ჩვენთვისაც გაუგებარია, ხო? გაუგებარი შეიძლება აღმოჩნდეს ჩვენ აი ამ შემთხვევაში. აქ თვე ვიგულისხმეთ და აქ რიცხვი თუ პირიქით. შესაბამისად, თუ ამას აურევთ და გვინდოდა 5 დეკემბერი, ესე სწორია. აი ესე სწორია 5 დეკემბრის ამოღება, მაგრამ რო დაგვავიწყდეს, რომ ჯერ თვე იწერება და ჯერ ის დავწეროთ, ესე ვთქვათ, თვე ბოლოში გვეგონოს, მაშინ ეს უკვე ის იქნება, რა ქვია, მაისის 12 რიცხვი იქნება. შეიძლება რეზულტატი დაგვიბრუნდეს, გვეგონოს, რომ ის არის, რაც გვინდაო და არ მივაქციოთ ყურადღება, რომ მაისია და არა დეკემბერია. ეს რაც შეეხება უბრალოდ თარიღებთან მიმართებაში, რომ ცოტა მეტი ყურადღებაა საჭირო, ვიდრე სახელები, რიცხვები და ასე შემდეგ. ახლა რაც შეეხება, ეს იყო ტოლობით ძიება, ხო? ტოლობით. უტოლობაც ნახეთ. მეტობა ნაკლებობაც განმარტებული არის. ანუ ჩვენ შეიძლება გვინდოდეს რაღაცა გარკვეული წლის შემდეგ დაბადებული კლიენტები, ხო? მაგ შემთხვევაში თარიღებთან მიმართებაში და რიცხვებთან მიმართებაში მეტობა და ნაკლებობა განმარტებულია, ხო? ანუ მეტი ამ თარიღზე. და ანუ ამის, აი 84. ცოტა ისეთი თარიღი ავიღოთ, რომ ანუ თქვენ ხედავთ, რომ 179 ჩანაწერი დაბრუნდა. საიდანაც გარანტირებულად შეგვიძლია დარწმუნებული ვიყოთ იმაში, რომ ამ თარიღის შემდეგ დაბადებულები არიან. ისე რამდენი ისაა? აი თქვენ აქ მიაქცევთ, თუ ხედავთ, 499 წერია. ანუ სულ გვაქვს 499 კლიენტი ბაზაში. თარიღით დაფილტრის შემდეგ, აი ჩვენ აქ ხედავთ, რომ 179-ია. სავარაუდოდ თქვენ ეკრანებზე არ ჩანს კარგად 179. ეხა აქ რომ მეტობად გვიწერია, მოდი ის გავადიდოთ ცოტა. აი აქ რომ მეტობა გვიწერია, ეს იმას ნიშნავს, რომ თუ კი ვინმე არის აი ამ რიცხვში ზუსტად დაბადებული, ის ჩვენს სიმრავლეში არ მოხვდება. ჩვენ შეგვიძლია თუ გვინდა რომ ეს თარიღიც შედიოდეს, მაშინ მეტობა ან ტოლობით უნდა გავაკეთოთ. ანუ მეტობა ან ტოლობა უკვე ფაქტიურად დაამატებობაში განსაზღვრავს, რომ ამ თარიღის ჩვენს მიერ მითითებული მნიშვნელობაც შედიოდეს. აი აქ უკვე 181 ჩანაწერი დაგვემატა. ნუ ამ თარიღამდე უკვე რა თქმა უნდა პირიქით, ხო, ნაკლებობა ან ნაკლებობა ტოლობა. ეხლა როგორ იქნება, ანუ ფაქტიურად ყველა ვარიანტი პირობის ერთი ველის მიმართ, პირობის წაყენების ყველა ვარიანტი პრაქტიკულად ჩვენ ჩამოვთვალეთ, მაგრამ რა ხდება მაშინ, თუ არა მხოლოდ ერთი ველით მინდა დაფილტრა, მინდა რომ ესე ვთქვათ, დაფილტრო ერთი მხრივ რაღაც თარიღზე დაბლა ან მაღლა, სულ ერთია ამ შემთხვევაში, თარიღზე მაღლა, მაგრამ პლუს ქალბატონები, თქვათ, ისევ არ გვაინტერესებს კაცი კლიენტები, თქვათ, ხო? ანუ ამ შემთხვევაში უკვე შემოდის ლოგიკური ესე თქვათ სიტყვა, რომლითაც ჩვენ შეგვილია, ხო? ანუ იდეაში რა გვინდა, ხო? მეორე გვინდა gender. როგორც წეგან გავიარეთ, თქვა, ჩვენ ვიცით, რომ მეორე რაც გვინდა, ეს არის, რომ დავწეროთ gender-ი იყოს female. ხო? Female. მაგრამ თუ ამ ორივეს დავწერთ, უბრალოდ ესე, ხო? ანუ რაღაცნაირად უნდა მიუთითოთ SQL-ს, ჩვენ გვინდა
ეს ორივე პირობა სრულდებოდეს თუ ერთ-ერთი მათგანი სრულდებოდეს კონკრეტული ჩანაწერისთვის. თუ გვინდა რომ ორივე სრულდებოდეს, შემოდის ლოგიკური მათი დამაკავშირებელი ესეთი სიტყვა end. ხო, ანუ გვინდა რომ birthday date-იც იყოს ამაზე მეტი და გვინდა და ოპერატორი თუ შეიძლება ესე ითქვას და ასევე სქესი იყოს ესა და ეს, ხო, და კავშირი. არსებობს ასევე ანკავშირი. Ну, ამ შემთხვევაში ეს რას ნიშნავს? ყველა ჩანაწერი გამოვა, ვინც არის ქალი და ვინც არის რაღაც თარიღზე შემდეგ დაბადებული, ხო? აუცილებლად ორივე პირობას და ნიშნავს, რომ ორივე პირობა მინდა სრულდებოდეს. შესაბამისად, კიდევ უფრო ცოტა ჩანაწერი, უკვე 72 ჩანაწერი გამოვიდა, ხო? მაგრამ შეიძლება არის ხოლმე შემთხვევა, როდესაც მინდა ან ერთი ან მეორე სრულდებოდეს და ესეთი ყველა ჩანაწერი მაინტერესებს. ან იყოს 84 წელს შემდეგ დაბადებული, ან იყოს ქალბატონი, ხო? ანუ აქ უკვე ერთ-ერთი პირობა მაინც თუ სრულდება, ისეთი ელემენტი დაგვიბრუნდება ჩვენ რეზულტატად. ხო, აი აქ 325 მოიძებნა, მათ შორის მამაკაცები, ხო? მე მგონი გასაგებია რატო, იმიტომ რომ ჩვენ არ წაუყენეთ პირობა, რომ აუცილებლად ქალი უნდა იყოს. ან ქალი იყოს, ან იყოს 84 წლის რაღაც თარიღს შემდეგ დაბადებული. ხო, და ასეთი შეიძლება იყოს კაციც. პირობიდან. შესაბამისად, ენდი და ორ პირობა არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, რომ მათ შორის განსხვავება გვესმოდეს, ხო? ანუ ბევრნაირად შეგვილია, ხო, ეს წარმოვადგინოთ. აი, მაგალითად, ვერ ვიხსენებ რა, ან იყო დაბადებული პირობითად ადამიანი, ვისაც ვეძებ 12 მაისს, ან იყო დაბადებული 5 დეკემბერს, ხო? და უბრალოდ ამ ორიდან ერთია რა, ნახდათ ვიცი, მაგრამ ზუსტად ვერ ვიხსენებ. აი, ესეთ სიტუაციაში გამომადგება ორ პირობა, ხო? ანუ 12:05. და კიდე შეიძლება დავამატო, რომ აი წელიც არ მახსოვს, 82 წელიც შეიძლება 82 წლის იყო. 82 წლის დეკემბერში იყო დაბადებული. რამდენსაც მინდა იმდენ პირობას დავამატებ ორ კავშირით, end კავშირითაც, ხო? უბრალოდ end კავშირით მოდით ეს გავუშვათ. აი ნახეთ, რამდენი 188 ჩანაწერი გამოვიდა. ა ეს მეტობები კი არა, აქ უკვე ტოლობები დავწეროთ, როდესაც გვაინტერესებს ზუსტად ესეთი ვერ ვიპოვეთ. აი მაშინ ამოვირჩიოთ კონკრეტული თარიღები, თქვათ ესა. თქვათ ესა. თქვათ ეს. ანუ სამი ის ვიპოვეთ. აი, როდესაც ვერ ვიხსენებთ რაღაცას, მაგრამ მიახლოებით მაინც გვახსოვს, აი ესე შეგვილია ყველაფერიაც გვახსოვს, უბრალოდ ჩავწეროთ და შევამცირებთ უკვე საძიებო სიმრავლეს მაინც, ხო? ეხლა აქ ალბათ როგორც უკვე ხვდებით თქვენ, ანუ end-ი რო დავწერო, აბსოლუტურად სისულელე გამოდის, იმიტომ რომ უბრალოდ ამ თარიღში, ამით ვიძახი რას, რომ ამ თარიღშიც იყოს დაბადებული და ამ თარიღშიც ეს ადამიანი და ერთი, ანუ თითოეულ ელემენტს ეს თარიღი ერთი აქვს და როგორ შეიძლება ორივე პირობა საკმაყოფილდებოდეს, იყოს 85 წელსაც დაბადებული და 77 წელსაც, ხო? ანუ ამ შემთხვევაში ფაქტობრივად ყოველთვის გარანტირებულია, რომ ჩვენ არც ერთი ელემენტი ამას არ დააკმაყოფილებს და არ გამოვა ჩვენ სიმრავლეში. Ну, ახლა თუ იგივეს გავიმეორე აქეთ, მხოლოდ მაშინ გამოვა რა ელემენტი, ისიც ერთი. მაგრამ ამ შემთხვევაში უაზრობა გამოდის და შემიძლია წავშალო საერთოდ, ხო? ორი პირობა, ერთი და იგივე ემიტი. აბსოლუტურად იმეორებს თავის თავს და საჭიროებას არ წარმოადგენს, რომ გამოვიყენოთ. ხო, ეს რაც შეეხება ლოგიკურ ოპერატორებს. ეხლა წეღან რაც მეწერა აქ. ანიმ თარიღში, ხო? ანუ ამისი უფრო მარტივი ჩაწერის საშუალებაც აქვს, იგივე იქნება, ანუ შინაარსობრივად ზუსტად იგივე იქნება, რომ დავწეროთ და ჩამოთვალოთ. აი ესეთი რაღაცა რო გავაკეთოთ. ესეც ლოგიკური პირობა, ორ პირობა არის რა, ანუ ამითი უბრალოდ მოკლე ჩაწერით, ვეუბნებით SQL-ს, ესე ვთქვათ, წერტ სკრიპტს, რომელიც იძახის, რომ მინდა დაბადებული თარიღის ქონე ან ამ რიცხვით, ან ამ რიცხვით, ან ამ რიცხვით.
ნებისმიერი შეგვიძლია ჩამოთვალ, სხვა შემთხვევაში რა ვიცი. ასაკი იყო 12, 13, 14 პირობითად, ხო? ანუ სულ სხვა ველზე იქნება საუბარი რა. კი ბატონო. ხო, და კიდე ერთი პირობა რაც არის ხოლმე, ხო? ესე შეიძლება არ გვახსოვდეს ვიღაცის, ანუ სრულად ვერ ვწერდეთ, ვერ ვტოლობას, ვერ ვწუტოლობას, ხო? მიახლოებიდან, როდესაც ვთქვათ ტექსტებთან გვაქვს საქმე, ჩვენ შეგვილია რაღაცა ნაწილი გვახსოვდეს ტექსტის, ხო? ანუ როდის ხდება ხოლმე, ვთქვათ, ანუ რაღაც მისამართებთან დაკავშირებით ხშირია, ხო? ზუსტად შეიძლება ვერ ავკრიფოთ მისამართი და ვეარში, როდესაც ვტოლობას ვწერთ ჩვენ აუცილებლად ზუსტად უნდა მიუთითოთ, იმიტომ რომ ჩვენ რასაც ბრჭყალებში მიუთითებთ ტექსტად, ეს ყველი ზუსტად იმ ტექსტის ტოლობით იპოვის. ანუ ერთი ერთში უნდა ემთხოვდეს იმ ელემენტის, იმ ჩანაწერის იმ კონკრეტულ ველში მნიშვნელობა, რომ ესე ვთქვათ, აი აქ ანდერსონ რომ გამოგვიტანოს, ხო? აი აქ რომ ნახოთ ჩვენ, ну სახელებზე უფრო ნაკლებად, ხო, ვიდრე ვთქვათ, შეიძლება მისამართზე შეგვექმნას ეგეთი ის, ამ რახან აქ მისამართები არ გვიწერია ამ დემონსტრირებისთვის გვეყოფა სახელიც, ხო? ანუ ჩვენ რო ვიძახით, რომ last name-ი უნდა უდრიდეს ანდერსონს, ესე ვთქვათ, პაულობს ეს ქუელი. მაგრამ ვაიდა შეიძლება არ გვახსოვს ანდერსონია თუ ანდერსენია, ხო? აი ანდერსენს თუ დავწერთ, არ იქნება სწორი. მერე აი მისამართში ხა კაი აქ გავასწორებთ ორი ვარიანტიდან ერთი მაინც ხო იქნება. მისამართში შეიძლება ძალიან ესე რაღაც სადღაც ზედმეტი წერტილი მეეწეროს და ვერაფრით ვერ დავწეროთ, ვთქვათ, რაღაცა საბურთალოს ქუჩის, რაღაცა ნომერი, ჩიხისა და ის და ასე შემდეგ, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი ოპერატორი, რომელიცაც რაც გვახსოვს, იმას თუ დავწერთ, უკვე იმ ნაწილს შეადარებს. აი ანდერსონის შემთხვევაში ანდერს თუ ნამდვილად გვახსოვს და მე არ გვახსოვს, როგორ გრძელდება. ჩვენ ესეთი შეიძლება შეგვიძლია გამოვიყენოთ like ოპერატორი და like უკვე მკაცრ ტოლობას არ ნიშნავს. ნიშნავს დაახლოებით დაახლოებით და დაახლოებით ჩვენ მკაცრ ნაწილს წერთ პირდაპირ. ცოტ პირდაპირ და რაც გვინდა რომ მიახლოებითი იყოს წერტ აი ესეთი პროცენტის სახით, ხო? შესაბამისად ეს გამოგვიტანს აი ანდერსონსაც და ანდერსენი რო ყოფილიყო ანდერსენსაც გამოგვიტანს რა. ჩვენ ვიძახით რომ ჩვენ ნამდვილად ვიცით რომ ანდერს არის, მაგრამ მე რითი გრძელდება არ ვიცით. ამიტომ ყველა ისეთები, რომელიც ანდერსით იწყება, ესეთები გამოგვიტანეთ. თუ არ გვახსოვს, ვთქვათ, რაღაცა ან ქუჩების შემთხვევაში, მოდი ვნახოთ, იქნებ ეგეთი ცხრილი ვიპოვოთ. მაინც ჯობია, რომ კარგი ის იყოს. აი ნახეთ, აი ეს მისამართები, ნახეთ როგორ რაღაცა რიცხვი იწყება, მერე კიდე რაღაც ქუჩა და ასე შემდეგ, ხო? ანუ და რო გვინდოდეს რაღაც მისამართზე აი ამ როუზ სტრიტის ვიღაცის პოვნა, ჩვენ გაგვიჭირდება რომ ზუსტად დავწეროთ, ხო? გამორიცხულიც კი არის, რომ ეხა რიცხვიც გვახსოვდეს. ამ შემთხვევაში, ну შეიძლება ვიღაცამ გვიკარნახოს, ხო, იგივე ტესტ кейში თუ ბაგის აღწერაში იყოს მითითებული, მაგრამ შეიძლება ну სულ სხვა რაღაცას ვიკვლევდეთ, სადაც ეს ინფორმაცია არ აგვაქვს და ამითი გვინდა დავაზუსტოთ. ანუ ეს ნამდვილად ხშირი არის ესეთი შემთხვევები, რომ like-ით გვინდა, არაზუსტი მოძებნა გვინდა, ხო?
Ավենյուն։ Ok, bătono, vipovit mara. S tu ar guaxos, mașina cu cert procent, Avenue a tu street e eset tu ar guaxos, a ca tu cert procent. Tu n-am duat guaxos la senicari, ce n amas va concrete, ca trat dat in riti itzheba, dar riti mtavdeba, amas ar va concrete, ca rats ginda i os nebismieri gua interesepso. Tolobis magirat aruna de guaxos, dau trot like. Ai ramdeni gamoitana, ho, odstaru a chanatseri gamoitana. Რომელიც არის scenic. Ანუ ეს არის ჩვენი like state, like პირობა, like პირობა. Კი ბატონო, და ეხლა უკვე ჩვენ კიდე ერთი რაც მონაცემების წამოღების შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი არის, არის ხოლმე როდესაც არაერთი ცხრილიდან გვინდა წამოღება. Aramet randomime ცხრილიდან, უბრალოდ პატარა პაუზას აქაც გავაკეთებ, ცოტა ბევრი ვილაპარაკე და ხომ არ არის აქ კითხები. Სანამ გადავალთ მრავალი ცხრილიდან, ორი მეტი ცხრილიდან მონაცემების წამოღებაზე. Გიორგი, მე გავაჟღერებ კითხვებს ახლა. ერთი კითხვა მოინტერესებს მხოლოდ ჩატში, რომ სასვენ ნიშნებთან დაკავშირებითო თუ გვაქო რამე შეზღუდვებიო. Ești ესეთი კითხვა არის. Სასვენ ნიშნებთან, ანუ ეგ ჯობია უფრო მეტად კონკრეტულად, ასე ვთქვათ, იყოს, ანუ გააჩნია სად, ხო, სასვენ ნიშნები. ვთქვათ, აი აქ თუ მნიშვნელობაშია სასვენი ნიშანი, არანაირი პრობლემა არ არის. გამოვიხენოთ, მაგრამ თვითონ ესე ვთქვათ, სინტაქსისთვის მნიშვნელოვანია სად ვსვამთ სასვენ ნიშნებს, ეგრე რომ ვთქვათ რა. Მაგალითად, როდესაც გვაქვს ერთი statement-ი, ერთი ფრაგმენტი კოდის, ანუ ჩვენ იქ სადაც გვინდა სასვენ ნიშანს ვერ დავსვავთ. Ანუ მხოლოდ ამ statement-ის დასასრულში შეგვიძლია წერტილმძიმე დავსვათ, თუმცა არ არის ის აუცილებელი. Ანუ აი ესეთი რაღაცა არის. Და მნიშვნელობებში რაც შეეხება, ხო, აგერ ჩანს რომ წერტილი მონაწილეობს, გინდა წერტილმძიმე იყოს, გინდა სხვა ნებისმიერი, ჩვენ შეგვიძლია დავსვათ რა, უბრალოდ გამოვიყენოთ ჩვენ ძებნაში, რომ აი წერტილით რომ თავდება, ესეც კაცრად განსაზღვროთ. არ ვიცი, რამდენად მივხვდი, ესე ვთქვათ, შეკითხვის მოტივს და რამდენად გავხსენ. კიდე ბევრი რაღაცა შეიძლება ალბათ ითქვას სასვენ ნიშნებთან დაკავშირებით რა, მაგრამ აი ეს არის რაც თავში ხა პირველად მომივიდა ამაზე. აქ შეგვიძლია დავსვათ მოკლედ სასვენ ნიშანი. ეს სასვენ ნიშანი უკვე არის თვითონ სინტაქსის და ეს მნიშვნელობის, ხო? ანუ მნიშვნელობა არა აქვს, ად დავსვათ, მაინც ესე ვთქვათ, სწორი არის ოღონდ statement-ის შემდეგ, ხო? statement-ის შუაში არ შეიძლება. აი აქ რომ დავსვათ, არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს ერთგვარი დაბოლოება არის, წერტილმძიმე არის სინტაქსური სასვენ ნიშანი და იძახის, რომ აქ ბოლოვდება რაღაც ერთი ლოგიკური ფრაგმენტი კოდის. შესაბამისად, აი ეს შემიძლია თქვა ხსნა ამ მიმართულებით. კიდე ხო არ არის რამე კითხვა? მე დავსვავ ერთ კითხვას თუ შეიძლება. ანუ ეხლა ერთი კოდის ფრაგმენტი ბოლოვდებაო, მე თუ მანდ რამდენიმე სხვადასხვა სელექტი მექნება, აუცილებელია რომ წერტილმძიმეთი გამოყო ერთად თუ აი არ არის, არ არის აუცილებელი, თუმცა ითვლება, ესე ვთქვათ, კარგ პრაქტიკად. ხო. მოყენება, თუმცა შემილია არ გამოვიყენო და ორივე გაუშვა. ჩვენ ხედავთ, რომ აი ორივეს ხო. რეზულტატი გამოვიდა, ანუ ერთი და მეორე, ხო? კარგი, და კიდე ერთ კითხვას დავსვა, თარიღებზე, როდესაც გვქონდა საუბარი. ხშირად არის ხოლმე, რომ სხვადასხვა სისტემებში სხვადასხვა ფორმატით გვხვდება ჩანაწერი. აი ხე მაგალითად ცხრილში თვითონ ჩანდა, რომ წლით ვიწყებდით თარიღის ჩანაწერს და აი Windows-ზე მაგალითად წელი თარიღი რაც წერია, წელი წერია ბოლოში. ჩვენ როდესაც სელექტს წერთ კონკრეტული თარიღით, აუცილებელია რომ როგორც ცხრილში წერია, ისე ვეძებო ინფორმატით ვეძებო თუ თვითონ SQL-ს აქვს თავისი კონკრეტული მიმდევრობა, ესე უნდა დავწერო და ცხრილში როგორც არ უნდა ეწეროს, წელი თავში ეწერება თუ ბოლოში ეწერება, მაგით იმოძებნის. ანუ
Anu, SQL-ს აქვს რაღაცა უნივერსალური ფორმატი, რომელსაც მიუხედავად იმისა, კომპიუტერში რა აყენია, მაინც გაიგებს. Da, ეს როგორც წესი, SQL Server-ის შემთხვევაში, ანუ Microsoft-ის პროდუქტისთვის არის საერთოდ ტირეების გარეშე დაწერილი და ეს გარანტირებულად ვიცით, ოღონდ უნდა ესე ვთქვათ, ჯერ წელი, შემდეგ რიცხვი, შემდეგ თვე და იყოს ფაქტურად გადაბმული ერთმანეთზე, აი ესეთ სტილში. ანუ SQL-ში ყველაზე მიღებული ფორმატი და გარანტირებული და არადამოკიდებული გარემოზე, ანუ ოპერაციულ სისტემაზე არის ეს. ანუ ეს გარანტირებულად დაგვიბრუნებს ამ წლის, ამ რიცხვის, ამ იგულისხმებს უბრალოდ ამ წლის, ამ თარიღის, ამ რიცხვის, ხო? წელი, თვე, რიცხვი, ხო? ანუ ყველანაირი ტირეების და პრაიმეების გარეშე, სლეშების გარეშე. არის კიდე სხვა ფორმატი, რომელსაც საათიც მოყვება, აქ იწერება. Ну, ის ცოტა სხვანაირი არის და როგორც წესი საათის დაკონკრეტება არ გვჭირდება ხოლმე რა. თარიღები ცალსახად აი ესე შეგვიძლია ამოვიღოთ. გასაგებია. კიდე ერთი კითხვა არის ჩატში, რომ inner joins თუ ახსნით დღესო. კი, აი ხა შემდე ხა გადავდივართ, ანუ რამოდენიმე ცხრილიდან რომ ამოვიღოთ ინფორმაცია, ანუ მაგაზე გადავდივართ, ზუსტად ჯოინებით ხდება მაგისი მიღწევა. კი ბატონო, მადლობა. მეტი კითხვა ამ ეტაპზე ჩატში არ არის და შეგვიძლია რომ გავაგრძელოთ და შემდეგ რომ მოიწერებიან კიდევ გავაჟღერებ კითხვებს. კი ბატონო. მოდით ახლა იმას გავყვეთ. Multi table queries, ხო? ხო, როდესაც ჩვენ გვინდა რომ ერთ რეზულტატად ამოვიღოთ რამოდენიმე ცხრილში, ну, 2-ზე რასაც იმას ვიზავთ გავილით, ეგ ეხება უკვე 2-ზე მეტსაც. ანუ გავაერთიანოთ ერთგვარ, ანუ ფაქტობრივად ამისი ელემენტები და ამისი ელემენტები ორი სხვადასხვა ცხრილის ელემენტებისგან წარმოვადგინოთ კომბინირებული ელემენტებით მიღებული ახალი სიმრავლე, ხო? სადაც პირველი ელემენტის მონაცემებიც გვხვდება და მეორე ელემენტის მონაცემებიც გვხვდება. და ოღონდ ჩვენი ესე ვთქვათ პასუხისგებლობა არის, რომ შესაბამისობა გავწეროთ, რომ პირველი ცხრილის აი იმ კონკრეტულ ელემენტს, მეორე ცხრილი და რომელი ელემენტი შეესაბამება, ხო? და აი ამას შევეცდები, რომ ავხსნა ახლა მთავარია, რომ აი ეს მომენტი და დავიჭიროთ, ანუ პირველი რაც ხშირად მხვდება ხოლმე, ვთქვათ, ესე ვთქვათ, ცოტა არასწორი აღქმა ამ სიტუაციის არის ის, თითქოს ზოგ ადამიან ზოგს გონია ხოლმე, რომ რაღაცა კონკრეტული კავშირები უნდა იქნას ამ ცხრილებს შორის წინასწარ დამყარებული, თუ ასე ვთქვათ, პროგრამულად გაწერილი იმისთვის, რომ ჩვენ ორი ცხრილი დავაჯოინოთ, დაჯოინება ნიშნავს რაც წეღან აღნიშნე, ხო? მათი კომბინირებული სიმრავლის მიღება. კომბინირებული სიმრავლე რას ნიშნავს? ახალი სიმრავლე ახალი ელემენტებით, სადაც თითოეული ელემენტი წარმოადგენს ნაერთს საწყისი ცხრილების ელემენტების მონაცემებისას. ხო? ანუ აქ როგორი ორი ცხრილი ყავს მოყვანილი აი ამ პლატფორმას. პირველი არის ფილმები და მეორე არის box office, ანუ რაღაც გაყიდვები და რეიტინგები არის აქ. ხო? ანუ თუმცა ანუ პირველი ცხრილი რასაც წერს, რა ფილმია თვითონ ეს, ხო? მისი სათაური, მისი რაღაცა რეჟისორი, გამოშვების წელი და ესა რა ქვია, ხანგრძლივობა. ხოლო მეორე ცხრილში, ხო, ხდება ჩვენ ხედავთ რაღაცა რეიტინგი და გაყიდვების მონაცემები. თუმცა მეორე ცხრილს რო შევხედოთ, მხოლოდ ჩვენ ვერ ვიგებთ რომელ ფილმზე არის საუბარი, ხო? ანუ ეს ერთგვარი მონაცემთა ბაზების ნორმალიზებასთან არის კავშირში, რომ არ გავამეოროთ, ჩვენ შეგვიძლია ერთი ფილმის შესახებ სხვადასხვა ტიპის ინფორმაცია უფრო ლოგიკურად ცალ-ცალკე დავყოთ და ეს უკვე პროგრამული უზრუნყოფის შექმნის პროცესებთან არის დაკავშირებული, ხო? რა მოსაზრებებით და როგორ ძალიან რო არ გავაგრძელოთ, ხო? იმისთვის არის ეს, რომ უბრალოდ ამ მეორე ცხრილში, რომელიც შინაარსობრივად სხვა რამეს აღწერს,
არ იყოს გამეორებული ყველა ის ველი, რაც უკვე ერთგან სადღაც მიწერია, ხო? შესაბამისად იმის სახელი, მისი რეჟისორი და ის რატო გავამეორო აქ თუ შემილია, მე ვიცო მქონდეს რეფერენსი ერთგვარი, ანუ ერთგვარი ისეთი იდენტიფიკატორი, რომლითაც შემილია დავადგინო ეს გაყიდვები რა ფილმს ეკუთვნის და ეს იდენტიფიკატორი ამ შემთხვევაში არის ID, ხო? ეს ID რომელიც ვახსენე რა, რაში გამოიყენება ხოლმე, რომ იდენტიფიცირებადი იყოს ჩვენი ელემენტი, ჩვენი ჩანაწერი. უნიკალური არის ხოლმე, როგორც წესი კი არა, ნამდვილად უნიკალური არის ხოლმე ყოველთვის ID და ცალსახად ცალს, ანუ სადმე თუ ხვდება, რომ აი ჩანაწერი სამიანი ამ ადამიანთან, ჩვენ ვიცით, რომ ესეთი მხოლოდ ერთი იქნება და ცალსახად შეგვიძლია მივამოთ. შესაბამისად, ჩვენ არ გაგვიჭირდება, როდესაც ესე გვაქვს მონაცემები ორგანიზებული, ჩვენ არ გაგვიჭირდება, კი, შეიძლება ამ ცხრილიდან რომ წამოვიღებთ, თუ ვერ მივხვდეთ ეს 14 რა ფილმი არის, მაგრამ ჩვენ არ გაგვიჭირდება დავადგინოთ რა ფილმი არის ეს, თუმდაც ასე ვთქვათ, მე აი ვთქვათ, აქედან რომ დავასელექტოთ, რაც უკვე ვიცით იმითი, ხო, აი აქ მაინტერესებს, აი ეს რა ფილმია, ხო, კონკრეტულად დავასელექტეთ აი ეს მონაცემები შემოსავლებზე, კონკრეტულად მაინტერესებს 14 რა ფილმია, მე შემიძლია მეორე სელექტი დავწერო, სადაც ესე ვთქვათ, ჩავწერ VR-ში, VR პირობაში ჩავწერ ID უდრის 14-ს და ესე ვთქვათ, გამოვა ის ფილმი და უკვე ამოვიკითხავ სათაურს და დანარჩენ ინფორმაციას, რაც მაინტერესებდა. მაგრამ ხშირ შემთხვევაში ხა რა ხდება მაშინ, თუ მე მინდა რომ ყველა ფილმი გამოვიტანო ეკრანზე, იქნება თუ პროგრამას წამოვაღებინო და ვებ-პეიჯზე გამოვაჩინო ყველა ფილმი და მას გვერდზე მივუწერო შემოსავლები და რეიტინგები, ხო? მაშინ ესე ცალ-ცალკე ხო ვერ გამო, ვერ გავალთ შედეგზე. შესაბამისად, ამ შემთხვევაში ჩვენ ისეთი ზუსტად რომ აი კომბინირების საშუალებით უნდა დავწეროთ ისეთი SQL statement-ი, რომელიც დააკომბინირებს ამ მონაცემებს, გააერთიანებს ერთ ისეთ სიმრავლეში, ისეთი ელემენტების სიმრავლეში, სადაც უკვე თავიდანვე შეესაბამება თითოეულ ფილმს თავისივე შემოსავლები და რეიტინგები, ხო? ანუ ეს ხდება ამ ორი ცხრილის join-ის საშუალო, join-ი არის კიდევ ერთი ესე ვთქვათ clause, ანუ პუნქტი, რომელიც ჩვენ SQL statement-ს შეგვიძლია მივუთითოთ და ვუთხრათ, რომ ორი ცხრილიდან წამოიღე ინფორმაცია და გააკეთე შესაბამისობა, რომ პირველი ცხრილის ელემენტს შეესაბამოს რამე მეორე ცხრილიდან, რამე მისთვის ადეკვატური და მისი შესატყვისი რა. და ეს ხდება join-ით, ხო? ანუ ყველა SQL-ში ეს join-ი არის, ну აქ რა გააკეთა, პირდაპირ ავტომატურად დავაწერინეთ, ხო? ანუ join-ი რა არის, ხო? ანუ ჩვენ გვინდა join-ის დროს წერთ ყველა იმ ცხრილს, საიდანაც მოგვაქვს ინფორმაცია, ამ შემთხვევაში ფილმებიც და ის box office-იც, სადაც რეიტინგები და თანხებია და აი ესეთი დამატებითი პუნქტია on, სადაც ვიძახით რომ movie-დან, ანუ პირველიდან ID შეესაბამება მეორეში movie ID-ს. ანუ ამით ჩვენ ვეუბნებით, რომ კომბინაცია ელემენტების მოახდინე ID-სა და movie ID-ს ერთმანეთზე დადარების შედეგად, ხარჯზე. ხო? ანუ სიტყვაზე პირველი აქ რო არის, აქეთ მოძებნე ერთიანი და ის მიუწერე გვერდზე. Join-ი ამას აკეთებს, რომ ახალი ელემენტი იყოს ესეთი, რომ პირველი ცხრილიდან ერთიანის ყველა ჩამონათვალი და მეორეში იპოვნე ერთიანი და მისი რეიტინგი და მისი თანხები, მისი ეს შემოსავლები მიუწერე გვერდზე. შემდეგ ორიანზე რო გადახვალ, იპოვე აქეთ ორიანი და მისი დანარჩენი ველები დააკომბინირე მასთან, ხო? და ასე მიიღეს სიმრავლე. შესაბამისად ჩვენ აქ შეზღუდულ ჩამოვთვალეთ ცოტა ველი, ვიდრე შეგველო, ხო? მოდი ყველა ჩამოვთვალოთ. ანუ ვარსკვლავით გავაკეთოთო, ყველაფერი გვინდა. და ჩვენ ახლა ფაქტობრივად პირველიდანაც და მეორედანაც დავინახავთ ყველა ველს. აი, პირველი ხუთიანი ამოვიდა აქ. Ну, rato ერთიანი არა, ახლა არა აქვს მნიშვნელობა. მთავარია, რომ ხუთიანს თავისივე ხუთიანზე რიცხული მონაცემები მოყვეს
მეორე ცხრილიდან და ჩვენ ხედავთ, აი ხუთიანთან ხუთიანია და მისი შესაბამისი 8-2 რეიტინგი და ასე შემდეგ, ხო? აი აქ რო გადავამოწმოთ. იმედია კარგად ჩანს თქვენს ეკრანებზე, ცოტა წვრილი ფონტია, რო გავადიდო, მერე ყველაფერი არ გამოჩნდება. აი ხუთიანთან 8-2, ხო? აი ეს შეუსაბამა. შემდეგი რა გვაქვს აქ? 14-იანთან შესაბამისი და ასე შემდეგ. მე მგონი გასაგებია, ხო? სათითაოდ აღარ ჩამოვყვები, ხო? ანუ მივიღეთ ჩვენ აი ამ სტეითმენტის შედეგად ფაქტიურად ახალი სიმრავლე მივიღეთ, ოღონდ არ გვეგონოს, რომ ეს სადმე, ესე იგი, რა ხდება აქ. პირველიც და მეორეც ბაზაში შენახულია, ფაქტიურად ფაილურ სისტემაში არის და ინახება. ჩვენ რომ კომპიუტერს გამოვრთავთ და მეორე დღეს ისევ ჩავრთავთ, ეს მონაცემები კვლავ ინახება, ხო, სადღაც. ფაილში წერია, როგორც Excel-ის ფაილს ვინახავთ და მეორე დღეს ხსნით, ჩავთვალოთ, რომ ისე იხსნება მეორე დღეს ეს მონაცემებიც. შესაბამისად, დაკარგვას აღარ ექვემდებარება. მაგრამ ეს არის ერთჯერადი აქტი რა, ეგრე რომ ვთქვა. ჩვენ გვინდა რომ სიმრავლე შევქნათ ეხლა. ანუ დავაკომბინიროთ და გამოვიყენოთ, სადღაც გამოვიტანოთ რა, ანუ რომელიღაც SQL-ის კლიენტში გამოვიტანოთ. ანუ SQL-ის კლიენტი როგორც გითხარით, შეიძლება იყოს ეს, აი ხა ეს რო გამოგვაქვს და შეიძლება იყოს რაღაც ვებ ინტერფეისი და Amazon-ის ვებსაიტი და ასე შემდეგ, ხო? ანუ ჩვენ ეს რო გავუშვით, ამან მოიძია, ანუ SQL-მა მოიძია ეს ინფორმაცია, რაც რასთან საჭირო იყო, დააკომბინირა და გამოაგზავნა ჩვენთან. არსად ეს არ შენახულა. ანუ ეს რას ნიშნავს? ეს ცხრილი არ არის, ეს არის სიმრავლე, დინამიურად მიღებული სიმრავლე, რომელიც ერთჯერადი გამოყენების ხასიათს ატარებს, ხო? ანუ ჩვენ რო ჩავწერთ Amazon-ის იმაში, რა ქვია, ძებნაში, რომ მინდა თქვათ ასეთი და ასეთი ნივთი, თქვათ ტელეფონი, რომელიც არის Android-ი, ის შეიძლება მრავალი ცხრილის დაჯოინებული, კომბინირებული ის გამოგვიტანოს შედეგი. მაგრამ მეორეთ რო იმას ვიზავთ, რა ქვია, ისევ იგივეს მოძებნით, მეორე ჯერ იმ რამოდენიმე ცხრილში ისევ უნდა იპოვოს, ისევ უნდა გაიაროს ეს პროცესი, შეასაბამოს ეს რიცხვები ერთმანეთთან და შემდეგ გამოგვიტანოს ეკრანზე. ანუ არ გვეგონოს, რომ ეს სიმრავლე სადმე ფიზიკურად ჩაიწერა რა. ანუ ეს არის ერთი მნიშვნელოვანი და მეორე join-ის მნიშვნელოვანი ასპექტი არის, რომ ჩვენ ვიცოდეთ, როგორ შეუსაბამოთ ჩვენ ვწერთ, ხო? პირველი ცხრილის რა ელემენტს, მეორე ცხრილიდან რა ელემენტი შეესაბამოს, ხო? და ამ დაწერას ვაკეთებთ ესე, ხო? join-ი, შემდეგ on-ი, ხო? ანუ პირველი ცხრილი, შემდეგ join-ი მეორე ცხრილთან და on-ში ვწერთ პირობას, რომ რითი უნდა შესაბამდეს ელემენტები, რა ნიშნავს, რომ პირველი მეორეს შეესაბამება და სადაც ესენი ეს პირობა გამართლდება, ისეთები დაკომბინირდება და დაგუბრუნდება ჩვენ. ეხლა კიდე ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რა იქნებოდა იმ შემთხვევაში, თუ აქ რო ორიანია, აქ რამდენიმე ორიანი ყოფილიყო, თუმცა შემოსავალი აქ თვითონ ცხრილი არ არის ისეთი, სადაც ორი შეიძლება იყოს ლოგიკურად, ხო? მაგალითად, ეგ ჩვენ შეგვილია მოვიყვანოთ ეგ მაგალითი, თქვათ ბანკის ბანკის მონაცემებთან მიმართებაში. იგივე ერთ კლიენტს შეიძლება ჰქონდეს რამოდენიმე სესხი და რა მოხდება, თუ გვინდა რომ კლიენტები მათ სესხებთან ერთად გამოვიტანოთ, თუმცა ერთი კი არა, რამოდენიმე სესხი აქვს იმას კლიენტს. აი ვიპოვოთ ეგეთი მაგალითად. ან პრინციპში რა დგინა, მოდი დავწეროთ პირდაპირ ესეთი join-ი, ხო? ეს ისეთი ცხრილებია, რაც მარტივად არის, მე მგონი ახსაქნელად ყოველას ექნებოდა რაღაცა გამოცდილება სავარაუდოდ. აი კლიენტები, ხო, გამოვიტანეთ ისევ ეს ვიღაცა კლიენტები და გვინდა მათი სესხებიც გამოვიტანოთ ამ კომბინირებულ სიმრავლეში. ხო, ანუ ჩვენ დავწერთ აქ ინე სრულად დავწერე, იქ რო join-ი join-ი ეწერა, იგულისხმებოდა inner join-ი. იმიტომ რომ არსებობს კიდე left join-ი. ამიტომ left join-საც ვნახავთ ჩვენ და ნუ ჯერ inner join-ი გავიაროთ.
Anu, პირველი ცხრილი და მეორე ცხრილი, რომელსაც ვაკომბინირებთ ამ პირველთან და მათი კომბინირების პრობლემა, ესა პირობა. Anu, იმისთვის რომ, anu ჩვენ ხო კლიენტების ცხრილში კლიენტის სახელი გვარი და ასე შემდეგ გვაქვს და სესხების ცხრილში. Ჩვენ არ გვაქვს კლიენტის სახელი და რაღაცა, მაგრამ ხო უნდა ვიცოდეთ ეს სესხი რომელი კლიენტის არის. Ამიტომ როგორც წეგან ფილმებზე ისევე აქ გვაქვს მითითება, რეფერენსი ერთგვარი რომელი კლიენტია ამ ID-ს მეშვეობით, ხო? ID გვიწერია, რომელთაც ჩვენ შეგვიძლია მივაგნოთ კლიენტს და მიგნების ერთ-ერთი საშუალება არის ამ join-ის დაწერა, ხო? შესაბამისად, ჩვენ დავწერეთ, რომ ისეთი კლიენტ ID-თ მოკლედ დააკავშირე და დააკომბინირეო, მაგრამ ერთ კლიენტს შეიძლება ქონდეს რამდენიმე სესხი. Და რა მოხდება, ხო, მაშინ? Აი ჩვენ ხედავთ, ხო, რომ რა მოხდება და ყველა სესხი რომელიც შეესაბამა კლიენტის ID-ით, ყველა სესხი გამოვა, ანუ მიიღებს მონაწილეობას იმ ახალ კომბინირებულ იმაში. Უბრალოდ ვინაიდან სესხები სხვადასხვა არის, ჩვენ აი ახლა აქედან იწყება სესხები, ხო? ანუ ორი ცხრილის ერთმანეთზე მიდგმა მოხდა. ეს პრიმიტიულად რო თქვათ, რაცაც ვიზუალურად აღვიქვათ, ხო? ჩვენ რომ ჩვენ ხედავთ აქ რომ ეს სხვადასხვა სესხებია, რატოა სხვადასხვა სესხები? იმიტომ რომ loan ID-ით ხედავთ რომ სხვადასხვა იქაც ხო იმ სესხს თავის იდენტიფიკატორი აქვს და განსხვავდება ესენი. აგერ ხედავთ რომ პროცენტებიც განსხვავდება, აგერ თანხებსაც ხედავთ და ვალუტებსაც რომ განსხვავდება, თუმცა ყველას უმეორდება client ID. ანუ რა გააკეთა სისტემა? Client ID აი ეს სტეფანი, რა თქმა უნდა კლიენტების ცხრილში ერთხელ წერია. ერთი ჩანაწერია მასზე მხოლოდ, მაგრამ რადგან შეესატყვისა მრავალი, გაიმეორა, ანუ ეს ნაწილი, რაც კლიენტური იყო, სახელი, გვარი და ასე შემდეგ, გაიმეორა, ხოლო სესხები სათითაოდ, რა თქმა უნდა, ინდივიდუალურია და აი ესე მოახდინა კომბინირება ჩანაწერების რა. ანუ ეს უნდა ვიცოდეთ, ამას ქვია ერთი მრავალთან კავშირი, ხო? როდესაც კავშირში შეიძლება მარცხენა სიმრავლეში ერთი ელემენტი არ მეორდება, მაგრამ მარჯვენაში მისი დამატებითი ინფორმაცია რამდენიმე ჩანაწერის სახით შეიძლება იყოს. ხო? ეხა ჩვენ გავუსვათ ხაზი და ნახოთ განსხვავება inner joins და left joins შორის, ხო? Inner join-ი და left join-ი დაახლოებით იგივეა იმ ნაწილში, რომ მარცხენა ცხრილს უნდა შეუსაბამოს მარჯვენა, ხშირად ასე მოიხსენიებენ, ხო? რადგან ერთი მარცხნივი წერება მეორე მარჯვენ კი ქვემოთ დავწერე, მაგრამ ნუ მარცხენა და მარჯვენა ცხრილს ეძახიან რეზულტატადაც მარცხნივ გამოდის და შემდეგ მარჯვნივ, ხო? ანუ inner join-ი რასაკეთებს, რომ ხო, inner join და left join-ი, რომელსაც ნუ left outer join-ი ესე ქვია სრულად, ხო? ანუ იმ ნაწილში რომ შეუსაბამოს მარცხენას მარჯვენა ელემენტები ერთი და იგივეა, უბრალოდ განსხვავება მათ შორის რა არის, რომ inner join-ის შემთხვევაში თუ შესაბამისობა ვერ დადგინდა, ხო, მარცხენა ჩანაწერს თქვათ, კლიენტს არ აქვს არც ერთი სესხი, ხომ? მაშინ ვერ იპოვის ვერც ერთ სესხს აი ამ loan ცხრილში. ვერც ერთ სესხს ვერ იპოვის. შესაბამისად ასეთი ჩანაწერები, ასეთი რომელთა კომბინირებაც ვერ მოხერხდა, საბოლოო რეზულტატში არ გამოვა. ანუ საერთოდ არ მიიღებს მონაწილეობას. ხოლო left join-ის შემთხვევაში მიიღებს. ანუ ისეთი კლიენტებიც left join-ი რო დავწეროთ, ისეთი კლიენტებიც მიიღებს მონაწილეობას საბოლოო რეზულტატში, რომელსაც სესხი არ გააჩნია და მაშინ სესხის მხარეს, აი რომელიც აი აქედან იწყება ამ ადგილიდან, რას ჩაწერს, ხო? ანუ კლიენტი არის, მაგრამ სესხი არ აქვს. რას ჩაწერს? ანუ ჩაწერს ცარიელს, ანუ ნალს. ნალი ნიშნავს, რომ არ არსებობს მნიშვნელობა. ანუ ყველა აი ეს, რაც ახლა მე მოვნიშნე, ველები იქნება ნალით ჩანაცვლებული. უბრალოდ არ აგვაქვს ინფორმაცია და მორჩა. თუმცა კლიენტი შეიძლება მაინც მინდოდეს, იმიტომ რომ მე ჩემი ყველა კლიენტი მინდა შეიძლება და შეიძლება ისიც მინდა, რომ დავინახო, ვის არ აქვს სესხი და დაურეკო და ასე ვთქვათ, შევაცდინო და სესხი ავაღებინო, ხო? ანუ დანარჩენი ფაქტორად ამისი left join-ის და inner join-ის ასე ვთქვათ
აი თქვენ ხედავთ ხო რამდენიმე აი ბევრი გამოჩნდა ესეთი რომ სადაც აი პირდაპირ ნალები არის და აი პირველ რიგში რომ არ არის ჩანაწერი იმაზე მეგვითითებს რომ loan ID არის ნალი და loan ID ნალი ვერ იქნებოდა თუ იარსებებდა ჩანაწერი იქ იმიტომ რომ ყველა სესხს აქვს თავისი უნიკალური ნომერი და თუ მაქვს ვანიჭებთ კიდევაც და პირველი ინდიკატორი როდესაც ჩვენ ჯოინის შედეგად ნალს ხედავთ, ჯობია ხოლმე შევხედოთ იმ მეორე ცხრილის უნივერსალ უნიკალურ იდენტიფიკატორს. თუ ის ნალია, ეს იმას მიგვითითებს, რომ უბრალოდ არ არსებობს ამ ჯოინის ეს რა ქვია. არ შედგა კომბინირება, არ შედგა დამთხევა, აი კლიენტ ID-ზე დამთხევა ვერ მოხდა, შესაბამისად ცარიელი მონაცემები გამომიტანა იმ ნაწილში და ვინაიდან კლიენტი არსებობს, ნუ კლიენტზე მონაცემებიც რა თქმა უნდა გამოგვიტანა რა. ანუ ეს არის ჩვენი მე ხა right joins არსებობს full joins იქ შესვლა არ მინდა, აი ეს ფუნდამენტი ეს არის inner join და left join-ი გავიგოთ და ესე ვთქვათ გამოვიყენოთ პრაქტიკაში. ჩვენთვის ესე ვთქვათ ძალიან საკმარისი იქნება და ძალიან მარტივად გავიგებთ მე დანარჩენ right join-ი, cross join-ი და full join-ი გვაქვს. მაგრამ დღეს მანდ არ შევდივართ და აქ დავამატებ მხოლოდ იმას, რომ არ ვარ შეზღუდული რამდენი ცხრილისგან გავაკეთებთ კომბინირებას, ხო? ანუ აქ ისე ვინერზე დავაბრუნებ, ანუ ეს რა ჩვენ გვაქვს კლიენტები და მათი სესხები და კიდე გრაფიკები, სესხის გრაფიკი თქვა, ცალკე გვაქვს ან დავალიანებები, მოდით აი დავალიანებები იყოს. ნუ ის რამდენი პროცენტი აქვს გადასახდელი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ეგეთი ცხრილი, რომელიც უკვე რომელ სესხს ეკუთვნის იმაზე მიუთითებს, ხო? ანუ loan ID, ანუ ეს არის რაღაც 10-77 სესხის დავალიანებები. ხო, რომ რაღაცა ძირში ეს აქვს, პროცენტში ეს აქვს და ასე შემდეგ, ხო? და ესეც მინდა რომ გამოვიტანო. კლიენტები, მათი სესხები, ნუ სესხებში ისეთი ინფორმაცია წერია, რამდენი სესხი აიღო, როდის გაგდის ვადა, რა არის საპროცენტო განაკვეთი. დავალიანებები კიდე ცალკე ცესში წერია ცხრილში, აი loan debts. და თუ მინდა რომ ამასთანაც დავკომბინირდე, კიდევ ერთ inner joins დავწერ. და აქ დავწერ უკვე აი ამის loan ID-თ ხო? აა კომბინირება მოახდინე loan ID-თ ხო? სესხის loan ID დაადარე დავალიანებებში რომ loan ID წერია, რომელიც არის რეფერენსი სესხზე, მითითება თუ რომელი სესხის არის, იმას დაადარე და ისე გამოიტანე თქო. ხო. და აი ჩვენ ხედავთ უკვე რომ აი იქით ცოტა თუ გავწევთ, აი აქ აი ამ დავალიანებებით, სადაც რაც აქვს, ყველა სესხს არ აქვს ჯარიმა და ბევრი ნალები გვხვდება თქო, თან ვადაგადაცილებაში არ არის და ბევრი ცარიელი მნიშვნელობები, აი ნალი ეგ არის ხო, რომ თუ რაღაცა არ მაქვს ფიზიკურად რომ შევავსო, თუმცა თუ მექნებოდა შევავსებდი. ამიტომ ველს აუცილებლად ვქმნი, მაგრამ არ წერ შიგნით მნიშვნელობას ზოგ შემთხვევაში. აი ამ შემთხვევაში როცა დავუშვებ მე რომ აქ შემილია არ ჩავწერო, როგორც აი წიჭკა რომ არ მოვნიშნეთ, შეგვილია რომ ნალი უბრალოდ მონიშნისას შეგვილია რომ შიგნით ნალი ჩავწეროთ და ესე ვთქვათ შეგვილია კიდე როცა არ არის საჭიროება და არ არის ფიზიკურად სახეზე მონაცემი, შეგვიძლია რომ არ ჩავწეროთ არაფერი და აი კარგად ჩანს რა, უბრალოდ არ აქვს ჯარიმა და რა ჩავწეროთ, ხო? ნოლის ჩაწერაც შეიძლება არის ერთი ალტერნატივა, მაგრამ უფრო ცხადია, უფრო გასაგებია, რომ ნალი იყოს, რომელიც მიუთითებს იმაზე, რომ საერთოდ არ არის ეს მონაცემი ამისთვის ადეკვატური და შესაბამისობაში რეალობასთან, ხო? ეხლა აქ პატარა იმას გავაკეთებ მე, აი ამ ამებს ქვია ალიასები, ცხრილთან რო წერთ პატარა, ანუ მის მოკლე სახელებია, ეგრევე ვთქვათ, ალიასი და ალიასი უბრალოდ იმისთვის არის, რომ მე ამ ცხრილის ცხრილზე აი იგივე მოკლედ ჩაწერისთვის გვეხმარება, ხო? ანუ ეს რო არ მქონდეს, მაშინ join-ი უნდა დამეწერა იმ ცხრილის სრული სახელით, აი მაგალითად ესე. და ესეც რო არ დამერქმია და ეს იძლევა რომ უფრო მარტივად მოკლედ ჩავწეროთ, რაც მე კოდს უფრო წაკითხვაცაც ხდის. აი ეგ რო არ მქონდეს, აი ესე უნდა ჩამეწერა, რომ აი ესე უნდა ჩამეწერა. მაშინ ეს შესატყვისობის ნაწილი, ცხრილის სახელი, ველის სახელი, ცხრილის სახელი, ველის სახელი და როდესაც პატარა ალიასები მივანიჭე, გამიმარტივდა ჩაწერის ნაწილი. შემილია ესე ჩავწერო as
Sivt, an saertot ezis gareșeu țărtome, ziritadat, aieseu țărtome, da, sa cum ar fi da, ucui am chela ase gașlila, tagar var izule buli ceau țăro, șemile aliasit ceau țăro, rați, cuat șemoc lebis sa șoale bas madleu, am mis cuieșu, gulis hmop, am țhrils. Eli guerzero uțări, am misi pirueli aso, loanis, ac ce clientis pirueli aso. Sadat, gamovih enep, Else, anses, vgulis mop im trils, da? Ai se tu varianti mac. Ai se tu varianti guacu, prostorot. Escul și șemo rebuli. Practiculat, ce-n monat se me bis caki toaze, rac mindo daro, momet odebine, da, metco, ala periut quit. Echla, tot audens, ai ori samicu tișe suene bagawa, etot. Da, pic de tukirame, ki tuhebiari. Da, ajam, nala para kevzeda, tuarari, mașin gadawide, tuka monacene bisșet slaze. Am asat, nu practiculat, ki da, tuhutmeti odsut, sagarteut, savaraudot, monacene bisculileba, monacene bis damatebada, monacene bis ašla standa ka uširebiti. Me ori samic uti taj zar supa suhe, tušeleba, da, da, gibi on bebi. Karki, Georgi.
მეგობრებო, დაგიბრუნდით, მადლობა რომ დამელოდეთ. ხომ არ არის კითხები? გავაგრძელოთ თუ კითხვებს უკვე. გიორგი, რამდენიმე კითხვა არის. კი ბატონო. პირველი ის, რომ ჯოინით მიღებული ცხრილის ექსპორტზე გატანა თუ არის შესაძლებელი, რომ მომავალში იგივე სელექტის დაწერა არ მოგვიწიოსო, ესეთი კითხვა არის. ანუ კი, ანუ გაჩნია ექსპორტს რას დაუძახებთ? თუ თქვა პატარა ცხრილია, შეგვიძლია პირდაპირ დავაკოპიროთ და ექსელში მარტივად კოპირდება. თუ დიდია ცხრილი რა, შედეგი თუ პატარა არის. თუ დიდი არის შედეგი, შეგვიძლია სხვა ცხრილში ჩავწეროთ პირდაპირ, რომელიც იქნება უკვე ამ კომბინირებული იმის მონაცემების შესაბამისი და შესატყვისი, ხო? და სხვა ცხრილში და თუნდაც სხვა ბაზაში შეიძლება გადაწევნა, ანუ რეპორტების შემთხვევაში ხდება ესე, ხო? რაღაცა ძალიან დიდ ბევრ მონაცემებს ითვლიან, შეიძლება დიდი არ იყოს, პატარა იყოს, მაგრამ მის დათვლას უნდოდეს დიდი დრო და მე სადღაც უკვე სხვაგან წერენ, ხო? ანუ ეს არის ფაქტიურად უკვე ექსპორტი. იმ სხვა იმიდან მე ეს ყველა ესეთ გარემოს უკვე არსებული ცხრილიდან ექსპორტის საშუალება აქვს სხვადასხვა ფორმატში თუ სხვადასხვა სისტემაში. ანუ სავსებით შესაძლებელია უბრალოდ, ანუ გააჩნია იმ მომენტში რა მოთხოვნა გვაქვს, შეგვიძლია რაღაცა ავტომატურ რეჟიმშიც გავახორციელოთ რაღაცა მონაცემის დათვლის შემდეგ პერიოდული გატანა სხვა სისტემაში და ასე შემდეგ. ანუ თავისუფლად შესაძლებელია კი. მადლობა და კიდე ერთი კითხვა არის, როდესაც ვებსაიტი გვაქვს, სადაც შეგვიძლია ეს ინფორმაცია სესხზე და კლიენტებზე ვნახო და მოვიძიო. რატომ გვჭირდება ბაზიდან ამის მოძებნა? ანუ ბაზიდან ამის მოძებნა ჭირდება ტესტერებს, ხო? ანუ ტესტერებს ჭირდება იმაში, რომ როდესაც რაღაცა ბაგს დაუფიქსირებენ, აბა იქ რაღაცა უბრალოდ სამი სესხი მაქვს და რატომ იჩანს ორი, ხო? ვიღაცა კითხულობს რეკავს ან დაარეგისტრირებს ესე ვთქვათ ბაგს ჩვენ სისტემაში. ანუ ჩვენ პირველი რას ვაკეთებთ, ხო? მართლა სამი სესხი აქვს თუ ორი აქვს? პირ შევდივართ, ვასელექტებთ, ხო? თუ სამი გამოგვიჩნდა, მე შეიძლება ვნახოთ სტატუსი რა აქვს, რომელიც იქ შეიძლება არ უჩანდეს ინტერნეტ ბანკში ან ვებსაიტზე. სტატუსი შეიძლება იყოს დახურული ან რაღაცა შეჩერებული, არ ვიცი. ანუ სხვადასხვა სისტემაში სხვადასხვა რაღაცები შეიძლება ხდებოდეს და მონაცემთა ბაზაში ინახება ისეთი ველებიც, რომელიც კლიენტის თვალისთვის არ არის, ხო? იგივე სტატუსია თუ რაღაცა სესხების შემთხვევაში, მე უფრო საბანკო კუთხით რომ მაგ რაღაც პრობლემურზე გადაცემული სტატუსი, 1000 რაღაცა არსებობს, რომელიც სისტემა მიცის ელემენტის თუ აი მონაცემის შესახებ, მაგრამ კლიენტისთვის შეიძლება ეს ინფორმაცია არ იყოს ღია და გახსნილი და დასელექტება ზუსტად იმაში გვჭირდება, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მივიღოთ იმ კონკრეტულ მონაცემ სტრუქტურაზე კი არ და მონაცემზე, რაშიც რაღაცას ვიკვლევთ, რაღაცას ვადგენთ. ანუ ტესტერების კუთხით ეს არის პირველ რიგში ხოლმე საჭიროება. მადლობა, ამ ეტაპზე მეტი კითხვა არ არის. კარგით, მაშინ გადავიდეთ, ან საიდან ჩდება ხო ეს მონაცემები, როგორ შეგვიძლია შევქნათ? ნუ შექმნა, როგორც თავიდანვე ვახსენე, ალბათ ნაკლებად დაგჭირდებათ ხოლმე, ანუ ტესტერებს და საპორტის თანამშრომლებს, მაგრამ ჩვენ მაინც გავიაროთ. შეიძლება მოხდეს ისე, რომ აი თქვათ რაღაცა ცუდი მონაცემი მოხდა, ან სახელის მაგივრად ასაკი წერია და გასასწორებელი გვაქვს, ხო? და მაშინ უნდა ვიცოდეთ როგორ გავასწოროთ, ხო? ეხა ექსელში პირდაპირ ჩავწერთ და აქაც ისევე როგორც წამოღება, აღება და მოძიება ინფორმაციის შეცვლაც დაკავშირებული არის ხოლმე ანუ გარკვეული SQL ტექსტის SQL query-ის დაწერასთან, სადაც ჩვენ უთითებთ ზუსტად უნდა მიუთითოთ, რა გვინდა რომ შევცვალოთ, რითი გვინდა რომ შევცვალოთ და ანუ როგორი გვინდა ჩვენი ახალი ჩანაწერი, როგორ გვინდა რომ დაფორმირდეს, ანუ რა მონაცემებს შეიცავდეს, ხო? მოდი პირველი გავაკეთოთ რაღაცა მონაცემის დამატება, ხო? ანუ თქვათ ახალი კლიენტის შექმნა, ხო? ანუ იქ უკვე select-ი, ანუ წაკითხვა თუ იწება select სიტყვით, ანუ ჩაწერა ახალი ჩანაწერის გაჩენა ფიზიკურად ბაზაში, ისეთი რომელიც მუდმივად იქნება უკვე დღეიდან და იმ მომენტიდან დაწყებულად შექმნით, ესეთი statement-ი იწება insert-ით. ხო? შემდეგ ჩვენ გვინდა insert-ი ნიშნავს, რომ სადღაც
Nu ჩავწეროთ შევქმნათ ახალი მონაცემები. Ახალი ელემენტი ეგრე რო ვთქვათ, ხო? Სრულად. Ჩვენ მარტო იმას ნაწილობრივ ვერ შევქმნით რა, სრულად უნდა შევქმნათ. Შემდეგ ჩვენ წერთ აკონკრეტებთ რომელი ცხრილის ელემენტი, ხო? Ამ შემთხვევაში ინპუტი. Ინსერტი ნიშნავს ჩვენ განზრახვას. Ინტუ აკონკრეტებს სად უნდა აღვასრულოთ ეგ განზრახვა. Ну ეხა SQL-მა Nu, SQL-ul mara, ce ma am editor ma, da, generira e scripti, anu, șekna. Tu mi-ți gavi arăt, hoda, argia drot, da, gvezo geba, ho, anu, rode sa cert, scriu și informația, suna, ce am utvalot, șe sa ba misov, anu, e scrili ra, elemente bizganat, șed geba, una gava că tot matim nișne lobe bis ce am unatvali, anu, mat da sa hele bi psat ce am utvalit, da, mat și, este tot ce sa cer, nișne lobe psat მნიშვნელობებიც უნდა ჩამოვთვალოთ, ხო? თქვათ, რავი, ავიღოთ ვიღაცა მსახიობი. ხო, ანუ აქ რას ხედავთ ჩვენ, რომ შესაბამისობა როგორც ჩამონათვალი გვაქვს დასახელებების გადათვლილი, ისევე უნდა იმ თანმიმდევრობით უნდა ჩამოვთვალოთ მნიშვნელობები, რომ ეს ჩანაწერი ახალი ელემენტი შევქნათ ჩვენს ცხრილში. Ho, anu, saheli, pirvelia da akats pirveli saheli una chavtserot, shemdeg gvari, shemdeg asaki una chavtserot, shemdeg ragatsa piradi nomeri. Ho, anu, miuqvebit tan editori gvachvenebs, ro es ras sheesabameba. Imedia tken ekranebzec chans es momenti. Nu dabadebis tarighi 1960, pirobitat, albat 50-its. O, rițuri ar vici, am ipo, ragața și ceauță, nebismerit, cu at, ivnisis, odstahuti, odstahuti, ivnisi, citizenship USA, da, iuridiuli status, fizicuri piri, nu, iuridiuli isara, absolut, fizicuri piri. Ai eseti ragața, arista, ciuen, pacturat, ესეთი რაღაცა გვაქვს კონსტრუქცია მარტივი ჩასაწერად. Ხო, აქვე ვიტყვი მრავალ ცხრილში ერთბაშად ვერ ჩავწერთ რა. ერთია რომ წამოღება, დაჯოინება, დაკომბინირება შეგვიძლია, მაგრამ ჩაწერისას აუცილებლად ერთი მოქმედებით მარტო ერთ ცხრილში უნდა ჩავწეროთ. ეხლა აი აქ რო ნახოთ ჩვენ ეგეთი სახელით თუ არის ვინმე უკვე არ არის. შესაბამისად, ჩვენ რომ ამას ჩავწერთ, გაჩდება ესეთი კლიენტი დაემატება სისტემას და აი წარმატებით გაიარა, რაც იქიდან დავინახე, რომ დაწერა 1 row, 1 row effect-ით, ანუ 1 ჩანაწერიო ზე რაღაცა მოხდაო, არა კონკრეტებს ჩაიწერა თუ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შეცდომაც არ გამოუტანია. შესაბამისად, წარმატებით ჩავწერე, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს უკვე ფიზიკურად ჩაიწერა და დღესაც ხვალაც და ზეგაც თუ არ წავშლი, ეს ჩანაწერი იარსებებს სისტემაში. აი ჩვენ უკვე რომ დავასელექტეთ, გამოგვიჩნდა რობერტ დენირო, რომელსაც სისტემამ თავისით მიანიჭა ეს ხშირი ახონა, როდესაც ID-ს სისტემა თავისით ანიჭებს. Რომ ჩვენ არ ვიფიქროთ, ის ID უნიკალურია თუ არა, უკვე არსებობს თუ არა და ამაზე არ ვიფიქროთ, ხო, რა მივანიჭოთ. Amas ეს სისტემების და მონაცემთა ბაზების სისტემები თავის თავზე იღებენ და ჩვენს მაგივრად ესე ვთქვათ უზრუნველყოფენ. Აი ხა ჩვენ რამდენჯერაც ეს არ უნდა დავასელექტოთ, ეს უკვე ბაზაშია საერთო მონაცემებში და დღესაც ხვალაც და ყოველთვის იქნება და უკვე 499-დან 500 ჩანაწერი გაგვიხდა. ასე ხდება ჩაწერა ინფორმაციის. ხო? ეხა რაც შეეხება წაშლას. Ხო, ანუ აქ კიდე იმას დავაკონკრეტებ, რომ ის თქმა მინდოდა. ხო, ანუ ჩაწერა არ არის მარტო, მაგალითად ჩვენ რომ მივუთითოთ მნიშვნელობები, შეგვიძლია ერთი ცხრილიდან წავიკითხოთ მნიშვნელობები და მეორე ცხრილში ჩავწეროთ. ანუ წაკითხული ჩავწეროთ და არა ჩვენს მიერ მითითებული, ხო? ანუ მაგალითად აი მეორე ცხრილიც არის კლიენტების. Da, ik, tkvat, es arari, es Robert De Niro, gada, tkvat, es isari, kombinirebuli ragatsa, sadats gvinda gadavitanot, kho, ai ak, su ragats 6 klienti qopila, kho, da, tkvat, gvinda ro es
Roberti, stan, dava formiret, beuri. Așa, canat eri, ai tot, s-a gândit că tot s-a strugat mauro. Da, pe la permin daru gada uit anu amas, dava e sportul e greu, tot amas, și eleva ucuravat s-a schua sistema, că de ucurepis. An mod erti, argavartul, ger, piruelii varianti, ai es erti Robert Peniro, ro gada uțelut. O, anu, aia se tragă să sucert, aia se ce-mi trăiești. Isev, insert into. Isev, insert into, mereți hrilis da sa heleba, da șemdeg. Anu, imi se magirat, ce-amov tvalot u elebi. Selecti, da uțe, rotrat, principulat i givia. Hor, agat, mnișne lobebis, se tucat, arost armuat. Er ce-mi trăiești tu, ერთ შემთხვევაში თუ ჩვენ მიუთითეთ ხელით ეს წყარო, მეორე შემთხვევაში რაღაც სხვა წყაროდან ვიღებთ და მეორე წყაროში ვწერთ. ეხლა აქ ზოგადად შესაძლებელია რომ არ ჩამო თუ ერთნაირია სტრუქტურა, არ ჩამო შეგვიძლია ესე არ ჩამოვთვალოთ ყველა ველი. მაგრამ აი მაგალითად ID-ს ხო სისტემა ავტომატურად აგენერირებს და იმ შემთხვევაში რომ თუ არ ჩამოვთვლით შეიძლება იმ ID-საც ID-ც დააკოპიროს წყაროდან, რაც არ გამოვა, იმიტომ რომ ის დატაბეიზის რაღაც სისტემური ველი ვით არის, იმიტომ ყოველთვის კარგი პრაქტიკაა ჩამონათვალის გაკეთება. Რომ აი ამ ცხრილში, აი ამ სვეტე, ამ ველებში მინდა ჩავწერო რაღაცა წყაროდან და წყაროდანაც ჩამოვთვალო. Client ID არ უნდა გავაკეთო, იმიტომ რომ ის თავისით იმართება. Და დანარჩენი რაც მინდა რომ გადაიწეროს, ჩამოთვლი უკვე და არა ხელით მიუთითებ. Აი გადაიწერა ხო ამ client ორ ცხრილშიც ეს. Და უკვე აი აქაც გაგუჩნდა რობერტ დენირო. Აი ეს რაც შეეხებოდა ჩაწერას, ხო? Ანუ ჩაწერის წყარო შეიძლება იყოს სხვა უკვე არსებული ცხრილი. ეს რომ ასე ვთქვათ, გავითვალისწინოთ და ამიტომ ხშირ შემთხვევაში შეიძლება ბევრი რამის ჩაწერა მოგვინდეს. Აი ვთქვათ, სიტყვაზე ყველაფრის ჩაწერა შეიძლება მოგვინდეს. Ან სხვა ფილტრი რო დავადოთ, მაგალითად მარტო ხალბატონები ისე ესე ვთქვათ იმ ძველ ახან ძველი მაგალითი ესე იყო რომ კარგად იმასავქნათ აღვიქვათ ხო ანუ ეს ხო არის საკმაოდ ბევრი აი 217 ჩანაწერი ხო 217 ჩანაწერი გვინდა რომ გადავწეროთ ხო აგ ნებისმიერ ანუ სელექტზე რაც გავიარეთ ამ სელექტ ნებისმიერ ესეთი პირობა შეგვიძლია წავუყენოთ ასეთი ისეთი იმ თარიღში დაბადებული ამ სქესის და ასე შემდეგ და ყველაფერი ეს უკვე გადაიწერება, როდესაც ერთად გაუშვებთ, აქ თუ მიაქციეთ ყურადღება, რეალურად ეს არის ერთი statement-ი. აი ეს. მაგრამ select-იც თავის მხრივ არის statement-ი, ამიტომ მე შევძელი და ცალკეც გავუშვი ეს. მონიშნით მე შემიძლია ვთქვა, რომ აი ეს მონიშნული ფრაგმენტი გავუშვი მხოლოდ. ხო? წინასწაროდ დავინახო რის გადაწერას შევძლებ მე, როდესაც სრულად გავუშვებ ამ statement-ს, ხო? ეხლა მოვნიშნოთ სრულად და გავუშვათ. აი 217 rows effect-ით, ხო? ანუ 217 ჩანაწერი ერთი ხელის მოსმით, ესე ვთქვათ, გადავწერეთ და აი უკვე 224 გახდა ამ ცხრილში ჩანაწერების რაოდენობა. აი ეს არის რაც ამაზე მონაცემების დაინსერტება, ანუ შექმნა ზე იყო სათქმელი. ეხა მონაცემების წაშლა ვთქვათ. ხო? ანუ შემილია ეს რობერტ დენირო კლავ წავშალო, ხო? ანუ აქაც თავისი სიტყვა გვაქვს, ანუ ასე ვთქვათ, ესეთი სიტყვა, მაიდენტიფიცირებელი სიტყვა ბძანების, delete და ისევ from, ხო? როგორც select. ანუ წაშალეო ამ ცხრილიდან და where ნაწილი იგივეა რაც select-ის დროს გამოვიყენე. რასაც select-ის დროს ვიყენებთ, ანუ select-ისგან ეს განსხვავდება იმით, რომ select-ის მაგალითად წერთ delete from-ს, იქ select from იწერებ. დანარჩენი ნაწილი იგივე არის ფაქტიურად. შეგვიძლია დავწეროთ პირდაპირ first name, Chris Roberts. ან თუ
Fapt, dacă clientul să ai de udris să anu es ritia tsudi, sahelit tsașla, ro, ram de nime Robert i tuari, hoela tsașli, da, și eleva ce în concretul ad Robert de niro tsașla tu guinda, mașin sfana era tu nadau tsaro, sa anu na gavi got misi unicaluri ID, da, i se dau tsaro, ho, ai alternativa, misi ra ikneba. Tu arți agueșalos, sfoa Roberta, e bine, arguinda. Ai se dau să-l dit, mașin. Client ID, udri sa mas, ho? Ai meradgan amț hrilși, meore hrilși, sfoa ID, miho, Roberti, da, amitomas verț așa, amitim, imitim, iuhtiro, noli rose effective, da, mi se zero rose effective, ho? Amito, amț hrilși, მეორე și სხვა ID tari, do gadavceret sistemam სხვა დააგენერირა. Აი ნახოთ, აი 25026 და არა 25500. Ხო, ეხლა 20 S ID აქვს პირველ ცხრილში მას. Აი ხა დაწერს უწაშალ, აი one row effective, ხო? Ანუ აი ესე წავშალეთ. Ну, აქედან სახელით თუ წავშლით ამ შემთხვევაში მაინც ერთი არის. Sfoa Robertebi ara qvaus bazarshi, amitomas mains erti tsaishala. Tumtsa am riskis shesakheb, anu eseti riski ravi. Testers ikneba tu supportis tanamshomov tu developers tskhovrebashi ertkhel mains mosvlia ro ragatsis tsashla an shetsla unda da aviqdeba VR-is datsera. Es imas nishnavs ro tu ase davtsert chven VR-is garesh. Anu ar dava konkretebt am simravlis romeli elementebi tsaishalos igulisxmeba ro qvelaphris tsashla gvinda. Dacă ძალიან სახიფათო ის არის, ესე ვთქვათ, ისეთი რამეა, რაც ყველას ადრე თუ გვიან მოსდის ხოლმე. Ეს უნებლიე შეცდომა და უბრალოდ მე მინდა რომ გაგაფრთხილოთ, რომ ეს ყველას მოსდის და თხილად იყავით ისეთი მონაცემების წაშლისას, ორჯერ დაუკვირდით, ორჯერ გადაიკითხეთ, რას აპირებთ, რომ რაღაც ისეთი მონაცემები არ წაშალოთ და მე აღდგენა იმ მონაცემების პრობლემატური არის და სხვა ადამიანების ჩართულობას მოითხოვს და ასე შემდეგ. თუმცა ისიც შეძლება შესაძლებელი არის ხოლმე. აი ხა აქედან რომ წავშალოთ თქვენ ხედავთ რომ აი მეორე ცხრილში რობერტი აღარ არის, მაგრამ სხვები არის. სხვა ჩანაწერები არის და თუ VR პირობის გარეშე გაუშვებ, ყველა წაშალა ხო 223-ვე ჩანაწერი წაშალა და ფაქტურად დააცარიელა მთელი ცხრილი, ხო? Ანუ ყველა მონაცემი ფაქტურად დავკარგეთ რა. Ან ფაილის არ დასეივების ტოლფასი რაღაცა არის, ხო, რომ ვიშოვნებთ და მერე შუქი ჩაქრება და არ შეგვენახება, რაღაც ეგეთი შეგრძნება არის ხოლმე აი მონაცემების დაკარგვასთან დაკავშირებით. Და ბოლო რაც არის აპდეიტი, შეცვლა, უკვე არსებული მონაცემის შეცვლა, ხო? Anu, შეგვეშალა დაუშვათ სახელი, ან მისი დაბადების თარიღი და გვინდა რომ შევასწოროთ. Ეხა ეს რობერტი არა გვაქვს, მაგრამ ხო გვაქვს ვინმე სხვა, დანიელი. Ისევ მირჩევნია ID-ით დავაიდენტიფიცირო. Და არა სახელით, ვინაიდან მე მინდა რომ მარტო ეს ჩანაწერი შევცვალო. Da, update-საც იგივე მომენტი აქვს, რისკი და ხიფათი, რომ თუ update-ს VR-ის გარეშე გაუშვებ და ან ისეთი ან სახელით ამ შემთხვევაში სხვა დანიელებსაც შეუცვლის მონაცემსაც სახიფათოა, ხო? Აუშვათ მინდა იმის თარიღის გადაკეთება, ხო? Ანუ ამ შემთხვევაში დაბადების თარიღის birth date-ი, ვიცი რომ შემეშალა, რაღაცა ჩავწერე, წელი შემეშალა, თქვა 53 კი არა 73 წელი, 75 წელი უნდა იყოს. Აი დავწერე რომ update-ი ისევ, ანუ ძირითადი სიტყვა ჩვენი ბრძანების, რომლის from-ი და რაღაცა არ უნდა პირდაპირ ცხრილის სახელი იწერება, update-ი ამ ცხრილის და შემიცვალე, ანუ set ნიშნავს რომელი set-ი თუნა ავარჩიოთ, უნდა ჩამოვთვალოთ, ან ავარჩიოთ ის მონაცემები, რომელსაც ვცვლით, შეიძლება პირადი ნომერიც შეგვეშალა. Da, barem ეგეც გავასწოროთ, ხო, მაშინ ძიმე და მეორე მონაცემსაც დავწერთ, რისი შესწორებაც გვინდა. Personal ID უდრიდეს ამას კი არა, აი ამას ვთქვათ. Ესეც შეასწორე, მაგრამ ეხა რა ხდება? Ეხა რისკის ქვეშა ვარ.
ეს თუ გავუშვი, ყველას შეეცვლება, იმიტომ რომ არ ვა კონკრეტებთ ვიზე გვინდა. Da, da concreteba, anu gafiltrva, isev igive vearis, ase vtkvat, vear punktis sašualebit, kho, vear client ID udris amar. Ai ase ukve tsalsakhat dava konkretet, rom kholod da kholod erti chanatsari, vinaidan vitsit, rom meoreshi es mishneloba veri arsebebs, sakhelisgan gansvabit, kho, imito ai es unikaluria, chven vitsit tsalsakhat, rom kholod am chanatsers შეეცვლება personal ID და აი ეს დაბადების თარიღი, ხო? აი ხა ჩვენ გადავატაროთ one rows effect-ით. შემდეგ რო გადავამოწმოთ, აბა რამდენად შევცვალეთ მართლა წარმატებით. ავწერთ. წაკითხვისას უბრალოდ ამოვიღებ client ID Udris. Da, nahot. E martlat personal ID shetsvlili dakhvda da dabadebis tarigits shetsvlili dakhvda. Anu chven faktivat davasrulet monatsemebit manipulatsiats egnatsilits davasrulet da praktikulat ekha shemilia printsipshi chveni drots amotsuruli ari, magram maqso da akhloebit 5 tsuti shemdeg shekhvedramde. Da, შემილია am hutsuc, samcuharot, șezguduli, varcot, ati am hutsuc, tu kithoebi ari, upasuhora, huti, șuidi, cuti. Gheorghe, ești kithoari, mătarele, magram, vidre, imesca, veșhereb, pirul rxi, insert, zero, conta, sau bari, cuenrovuti, tabdit, veleps, anu zustat, is, suete, birat, conta, imisi, sahele, bici, am autoret, gherda, șemdeg, mișunul, bebi, mi vutaret. Tu romeli, me matka, zgam autoret, me chat, erisas, șele, baho, pe uri, suete, mi conta, se seti, schelși. Am o hteba, pe uri, chat, er, tu, bro, tis, mișunul, oba, țarieli, dar ceva. Nalis, anu, țarieli, mișunul, obis, chat, eras, ca să văd. Țarieli მნიშვნელობის ჩაწერას შეეცდება SQL. Tumca, tu im velze monișnuli arari, o dașvebulia țarieli მნიშვნელობა, მაგ შემთხვევაში შეცდომაზე გავა. Წინააღმდეგ შეცდომაში იმას იზავს. Წარმატებით დასრულდება, უბრალოდ არ ჩამოთვლილი ველების ნაცვლად ჩაიწერება ნალები. Გასაგებია. Mă interesează კიდე ერთი ცხრილიდან მეორე ცხრილში რო ვაინსერტებთ ინფორმაციას. Ეს კათი არის თუ კოფი არის, ანუ რომელი პირველი ცხრილიდან შლით ამ მონაცემებს მეორე გარეგადა გვაქვს? Კოფი. Კათი არ ეგეთი არ არსებობს, მან თუ ინფორმაციის წაშლა გვინდა, დილითი თუნა წავშალოთ, დილით ოპერაციი თუნა წავშალოთ. Კი ბატონო, მადლობა და ერთი კითხვა რაც ჩატში არის მოწერილი, თუ არასწორად მოხდა ინფორმაციის გადაწერა, როგორ მოახდინა ძველი ინფორმაციის დაბრუნება? Მაგალითად, მანამდე არსებული ბექაპები არსებობს თუ არა, ან რამე მსგავსია? Ანუ სხვადასხვა რაღაცა უნდა მოვიფიქროთ მაგისთვის, რაღაცა ტექნიკა, ხო? Მაგალითად, შეგვიძლია ავიღოთ და ჯერ ის სიმრავლე, რომელიც გადაწერასაც ვაპირებთ სხვაგან, ჯერ მისი მხოლოდ ID-ები თუნდაც ჩავწეროთ რაღაც ცხრილში, ხო? Და მერე ჩავწეროთ ნამდვილ ისეთ ცხრილში, სადაც გვინდა ჩაწერა. შესაბამისად, თუ გამოვლინდა და ეს ცხრილი ვთქვათ ID-ების ჩამონათვალი, მეწოდინება, რომ მე გუშინ, ან გუშინ წინ ეს ID-ები გადავწერე სადღაც. Თუ მერე გამოვლინდა მოგვიანებით, რომ რაღაცა ეს არ უნდა მექნა, ამ ID-ებით დავაიდენტიფიცირებთ რა მონაცემები გადავიწერეთ. Ну, ერთ-ერთი ეს რაც უცებ მომაფიქრდა, თუმცა ბექაპთან მისვლა ზოგადად უნდა შევეცადოთ მაქსიმალურად ავირიდოთ, იმიტომ რომ ბექაპების აღდგენა სჭირდება დამატებითი, ანუ ადამიანების ჩართვა, შეიძლება იყოს ხანგრძლივი პროცესები, პროცესი და გარკვეულ რესურსებთან დაკავშირებული. შესაბამისად, ბექაპის იმედად არ უნდა ვიყოთ, თუ რაღაცა ისეთი შეგვილია, რომ მაქსიმალურად გამოურიცხოთ, ასე ვთქვათ, ბექაპის გამოყენების საჭიროება უმჯობესი იქნება, თუმცა ბექაპიც არის ისეთი რამე, რაც ასე ვთქვათ, გარკვეული სიმშვიდის საფუძველს გვაძლევს და გარკვეული ის დამზღვევი მექანიზმები არის და ნუ ეგ უკვე კონკრეტულად ორგანიზაციის იმაზეა, ბექაპირების პოლიტიკაზე დიდად
დამოკიდებული. Თუ წელიწადში ერთხელ აკეთებს ბექაპს, ნუ დიდად არ გამოგვადგება, მაგრამ თუ ყოველდღე აკეთებენ ბექაპს, ნუ ძალიან ბევრ სიტუაციაში შეიძლება დაგვაზღვიონ. თუმცა ახლა პროდაქშენთან ესე მისვლა უბრალოდ დაუშვებელია. Ანუ პროდაქშენზე მაინც live database-ზე, რომელსაც live ჩვენი პროექტი გადის, იქ უბრალოდ ესე მისვლა არც მიგვიშვებს არავინ ფაქტიურად. Ანუ სერიოზულ კომპანიაში თუ რაღაცა ძალიან მცირე ზომის არ არის და პოლიტიკა არ აქვთ, შეიძლება, მაგრამ როგორც წესი არ ხდება რა, გამორიცხულია რომ პროდაქშენზე ვიღაცამ დაგვრთოს ნება ეს ხელით რაღაცები დავწეროთ. Ნუ ძალიან იშვიათი შემთხვევა არის ასე, რომ მაინც ასე თუ ისე სატესტოს ვემუშავებით და მაინც მშვიდად ვართ, რომ რაღაცა ისეც კატასტროფას მაინც ვერ გამოვიწვევთ რა. Ძალიან დიდი მადლობა გიორგი, ამ ეტაპზე მეტი კითხვა არ არის. Da, კიდევ ერთხელ უხმესი მადლობა, ძალიან საინტერესო შეხვედრისთვის. პირიქით, მადლობა თქვენ ყველას, და ვინც დაგვესწრო აბსოლუტურად ყველას, რომ დაინტერესდით და გაგაძლეთ ესე ვთქვათ 2 საათზე, მე მგონი ცოტათი მეტი და რა ვიცი, თუ ესე ვთქვათ, თუ რაღაცა ახალი შეიტყვეთ, ძალიან გამიხარდება და თუ რაღაცაში გამოგადგათ დღევანდელი ესე ვთქვათ გავლილი საკითხები. Георги, ერთი პატარა შეკითხვა მექნება, ვიცი რომ გეჩქარება და უცებ დავსვა. Პირველ რიგში, დიდი მადლობა, რომ ეს 2 საათი ისე გავიდა ეთვალის დახამხამებაში და ფაქტურად 2 საათში ჩაატიე მთელი ის მასალა, რაც ჩვენ ტესტერებს ყოველდღიურად გვჭირდება ხოლმე ჩვენს მუშაობაში და მადლობა ამისთვის. Георги, აი ბაზას რომელსაც იყენებდი, ეს სატესტო ბაზა არის და შეგიძლია ლინკი მოგვაწოდო ჩვენს დავაყენოთ, ვივარჯიშოთ თუ როგორ არის? აი კარგი იქნება, ეს ონლაინ ის არის ძალიან კარგი, რაც დავაში რამოდენიმე ის რო იმას ვქენით, ანუ აქ რო ივარჯიშოთ. თუმცა ის ბაზაც შემილია მოგაწოდოთ, არავითარი პრობლემა, მაგრამ აი ეს online sql.com-ი არის, სადაც აი პუნქტებად არის გავლილი, ფაქტიურად თვითონაც გაძლევს საშუალებას, კითხვას გისვავს და უნდა დაწერო query, აი თავიდანვე დავიწყებ. აი აქ წერს კითხებად. Თუ გაიჭედები solution საჭერ და გიწერს ტექსთან live რეჟიმში ცვლის მონაცემებს, ანუ თითქოს როგორც მე ვუშვებდი და ასე ვთქვათ, ეგრევე აისახებოდა მონაცემებზე, აქაც იგივე ვარიანტია. როგორც კი წერ, მაშინვე რეზულტატებიც აქვე გიჩას და მე მგონი საპრაქტიკოდ ეს საკმარისია. თუმცა თავსებით საკმარისია, მადლობა. კი, კი, აქ ბევრი ის არის, ბევრად მეტია, ვიდრე ჩვენ დღეს გავიარეთ. SQL Bolt-ი ქვია საიტს. ძალიან დიდი მადლობა. დაგემშვიდობებით. კი ბატონო, კარგად იყავით ნახვამდის და წარმატებები ყველას და ანუ ტესტერებს კიდევ ერთხელ ვუდასტურებ, რომ ძალიან კარგი და საინტერესო პროფესია გაქვთ არჩეული და გავითარდით. ქვეყანას ჭირდებით. Თუ შეიძლება ჩატში დავსვიკითხვა ბოლოს და შეიძლება გამოგვჩნდეთ IST-Cube-ისთან დაკავშირებით ესეთ შეხვედრა, როდისთვის დაიგეგმება? ჩინაჩინ, მოვიწერე, აუცილებლად გავაზიარებთ ჩვენს გვერდზე, JavaScript-ის და SoftOne-ის გვერდზეც, დავდებთ ყოველი შემდეგი ვორკშოპის შესახებ ინფორმაციას და ანუ თვალი გვადევნებთ, ასე ვთქვათ რა. Da, გავაზიარებთ ზუსტ თარიღს, მოვიწერებით აუცილებლად. ჩანაწერის შესახებაც გავაზიარებთ ლინკს ასევე ჯგუფში. Ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას, გიორგი, შენ ასეთ საინტერესო შეხვედრისთვის და მონაწილეებს იმისთვის, რომ საინტერესოდ ისმენდნენ, ასე ვთქვათ, ამ ყველაფერს. ძალიან დიდი მადლობა დროებით. Да, კარგად იყავით, ნახვამდის, წარმატებით. ნახვამდის, კარგად. უკაცრავად დიდი მოდი შეერთი კითხვა მაქვს. კი ბატონო. უკაცრავად, სადა ისახება ეს ყველაფერი? ჩანაწერი და ის ინფორმაცია აისახება ხო სადმე? დიახ, დიახ, ჩვენს Facebook გვერდებზე და JavaScript-ის ჯგუფში, SoftOne-ის Facebook გვერდზე აუცილებლად დავდებთ ბმულს, სადაც მითითებული იქნება ჩანაწერი YouTube-ზე დაიდება და რომ ნახოთ, და მომდევნო ვორკშოპების შესახებაც, როგორც ამ შეხვედრის შესახებ გაიგეთ, იგივენაირად ჩვენს ჯგუფზე და ჯგუფში დავდებთ ივენტსაც, სადაც კონკრეტული დრო და თარიღი იქნება მითითებული და სარეგისტრაციო ბმულიც. ესე იგი, ვორკშოპში ჯგუფზე ხო? ჯგუფში ხო? თუ სად ზუსტად? SoftOne-ის და JavaScript-ის ჯგუფებში მოვიწერები. აა, SoftOne-ის და JavaScript-ის ჯგუფში. აა, მე ამ ჯგუფში გავდებ ინფორმაციას. აა.
Kargit, madloba. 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 Nahomdis. Nahomdis.